და სამწუხაროდ 30 წლის თავზე ეს არის უკანასკნელი გამოვლინება იმისა, რომ ქართული ხალხი ასეთი ერთსლოვანი სამწუხაროდ ბოლო ჯერ სწორედ ამ დღეს იყო. რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ შეხვედრას, ჩვენი ორგანიზაცია, რასაც ეწოდება თავისუფლება, განათლება თავისუფლებისთვის, ასრულებს სწორედ დღეს ლექციათა ციკლ სახელწოდებით საქართველოს დემოკრატიული გზა და მგონია, რომ ზედმეტად სიმბოლურია ისიც, რომ სწორედ დღევანდელი ლექციით სრულდება ეს გზა, რადგან ასევე ვიქნები სუბიექტური და ვიტყვი, რომ მგონია, რომ კლასიკურად, რასაც ქვია დემოკრატიის გზა საქართველოში, სწორედ ძვიად გამსახურდიას გარდაცვალებით დასრულდა ამ ქვეყანაში და დიდი იმედი მაქვს და ვისურვებდი, რომ ჩვენ ამ გზას აუცილებლად დაუბრუნდებით. შეგვიძლია დავიწყოთ კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ, რომ გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად მოახერხეთ და ეს ძვირფასი 1 საათი უნდა გვაჩქოთ და შეგვიძლია დავიწყოთ. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა, მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო სტუდენტებო. წელს 9 აპრილს სრულდება 30 წლის თავი იმ დღიდან, როდესაც აღდგენილი იქნა საქართველოს დამოუკიდებლობა და ჩატარებული იქნა რეფერენდუმი სწორედ ამ საკითხზე. ძღოდა მას წინდა. კითხვა დავსვავდი, ნუ ზოგადად ორ კითხვას დავსვავდი. რა გზა გაიარა ამისთვის ქვეყანამ? რა და რა ვითარებაში მოხდა ეს ერთი კითხვა არის და მეორე კითხვა არის, იცით რა, საერთოდ რა საჭირო იყო ეს დამოუკიდებლობა? იქნებ ჯობდა რომ თქვა დაგვეტოვებინა საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა. ანუ რახან ჩვენ ვიღაცეები არც თუ მეგობრულად და თავაზიანად ამ კითხვას გვისვავენ და რაღაცნაირი დამონათების ელფერი ახლავს ამ ყველაფერს, მოდი ჩვენ დავსვათ ეს კითხვა და გავეცადოთ რომ გავცეთ ამ ყველაფერს პასუხი. საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა იყო საბჭოთა კავშირის სოფლიოს გეოპოლიტიკური კოლოსის ერთ-ერთი მოკავშირე რესპუბლიკა იმ 15 რესპუბლიკიდან და იგი თავისი ნებით ამ წარმონაქმნში არ შესულა. ეს იყო ბოლშევიკური რუსეთის მიერ დომინირებული, ანუ მისი წინარე სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი, რომელიც 1922 წლის 30 დეკემბერს გარდაიქმნა საბჭოთა კავშირად, ეწოდა საბჭოთა კავშირი. დიახ, და მივიღეთ სრულიად ახალი პოლიტიკური რეალობა. ეს იყო მართალია უკეთესი, ვიდრე იყო ცარიზმის დროს, მეფის რუსეთის დროს არსებული ორი გუბერნია. მაგრამ რეალურად მისი სუვერენობა ძალიან შეზღუდული იყო. ოკუპაციის შედეგად მოხდა ისე, რომ საერთოდ გაუქმებული იქნა როგორც საკანონმდებლო ხელისუფლება, ისე აღმასრულებელი ხელისუფლება და სასამართლო ხელისუფლება ამ დამოუკიდებელი რესპუბლიკისა, რომელიც მანამდე არსებობდა და რომელსაც ჰქონდა სახელმწიფოს ყველანაირი ატრიბუტიკა, სიმბოლიკა, ჰქონდა არჩეული პარლამენტი, რომელშიც იყო რამოდენიმე პარტია და იყო აღიარებული მაშინდელი მსოფლიოს ყველა მნიშვნელოვანი აქტორის მიერ და იგი იქნა ოკუპირებული 1921 წლის 25 თებერვალს. დიახ. აი ეს საბჭოთა, საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა წარმოიქმნა სწორედ ოკუპაციის შედეგად, სადაც მოსახლეობას არ გამოუხატავს არანაირი ნება, რომ მას სურდა თქვათ ასეთი რამ, დამოუკიდებლობის დაკარგვა, დესუვერენიზაცია და ძალიან შეზღუდული სუვერენიტეტის შესვლა რაღაცა ახალ სახელმწიფოებრივ წარმონაქმნში, არსებითად იგივე განახლებულ რუსეთის იმპერიაში. სხვათა შორის მაშინდელ ხელისუფლებას არ მოუწერია ხელი კაპიტულაციისთვის, იგი გადავიდა ჯერ კონსტანტინოპოლში, შემდეგ საფრანგეთში და იგი 1922 წლამდე აღიარებული იყო საფრანგეთის ხელისუფლების მიერ, ასევე იყო მისი საელჩოც, ზუსტად ასე. დიახ, ანუ ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ამის ამ ყველაფრის გათვალისწინება. სხვათა შორის ქართული საზოგადოება არასოდეს არ შეერიგებია ამ ოკუპაციას. ყოველთვის არსებობდა ინტელექტუალური იატაკქვეშეთი, რომელიც ამ ყველაფერს ეწინააღმდეგებოდა, არაერთი წიგნი, არაერთი, ასე ვთქვათ, ადამიანის, კონკრეტული ადამიანის ბიოგრაფია მეტყველებს იმაზე, რომ არ შეგუებია, რომ ეს სწრაფვა დამოუკიდებლობისკენ ყოველთვის ცხოვრობდა ადამიანებში და
იყო ამ ადამიანების მოქმედების მნიშვნელოვანი მოტივი. ფათაშორის 1924 წლის აჯანყებაც, ეროვნული აჯანყებაც ამის ერთ-ერთი დასტურია, სადაც დაიღუპა 5-დან 10000-მდე ადამიანი სხვადასხვა დათვლების მიხედვით. 1921 წლის შემდეგ მოხდა საქართველოს ტერიტორიასთან ძალიან ისეთი თვითნებური ჩარევა. Ну, ზოგადად აფხაზეთის ავტონომია არსებობდა მანამდე დამოუკიდებლობის დროს, მაგრამ 21 წელს მათ აქედან შექმნეს რაღაცნაირად გამოყოფილი ტერიტორია, რომელიც არც ნაწილი იყოს საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის და არც ცალკე აფხაზეთის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა იყო. რაღაც ესეთ შუალედური მდგომარეობა 1922 წელს მათ ისტორიულ შიდა ზემო ქართლში და დვალე ისტორიული დვალეთის ტერიტორიაზე შექმნეს სრულიად თვითნებურად ოსეთის, სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი, სადაც ქართული მოსახლეობა ჭარბობდა პრაქტიკულად ოსურ მოსახლეობას. და ბოლოს თურქეთთან მანამდე კიდევ სანამ შეიქმნებოდა ეს ოლქი, თურქეთთან დადეს ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც შეიქმნა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, მხოლოდ იმის საფუძველზე, რომ ადგილობრივი ხალხის უმრავლესობა აღიარებდა ისლამურ სარწმუნოებას, ეს იყო თურქეთის მოთხოვნა და სწორედ ამ თურქეთის მოთხოვნის მიხედვით შეიქმნა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, მხოლოდ რელიგიურ საფუძველზე. მეტი არ საფუძველი ამას არ ქონია. დიახ, ეს რაც შეეხება იმ სიტუაციას, რომელიც გვაქვს 1921 წლიდან. არის კიდევ სხვა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტიც, კერძოდ საქართველოს ისტორიის ძირითადის აზრის, ეს არის ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის. თუ ჩვენ დავიწყებთ მაგალითად ჩვენი ისტორიის ატლას, ну ჯერ კიდევ 1800, ну ფარნავაზის ეპოქიდან, თქვათ 1801 წლამდე და 1801 წლიდან დღემდე, ჩვენ ნახავთ, რომ საქართველო იყო პერიოდები, როცა იყო სრულიად დამოუკიდებელი და იყო პერიოდები, როცა იყო დესუვერენიზებული, მაგრამ ამ დესუვერენიზაციის პირობებშიც კი იყო გარკვეული ავტონომია და გარკვეული თვითმმართველობა. ამ პირობებში საქართველო ყოველთვის ცდილობდა, რომ რაღაცნაირად მიეღწია იმისთვის, რომ საკუთარი თავი განეგო და თვითონ განესაზღვრა ის ხაზი, ის გეზი, რომლითაც იგი უნდა წასულიყო. იგი ძალიან ხშირად ექცეოდა ბიპოლარულ სიტუაციაში, სადაც ორი სახელმწიფო ერთმანეთს ეჯახებოდა და ამ ეპიცენტრში იყო მოქცეული, მაგრამ ამ ეპიცენტრშიც იგი ან თქვა ბალანსირებდა, ან დაუშვათ ცდილობდა საკუთარი ასე თქვა ადგილის განსაზღვრას ისევ და ისევ ამ დამოუკიდებლობის იდეიდან. ან მე მეტომ ვამბობ, რომ ეს არის ჩვენი ისტორიის ძირითადი აზრისი. დამოუკიდებლობა ერთი და მეორე ორიენტირება საქრისტიანოზე, ანუ დასავლეთზე. აი ეს არის ალბათ, ეს იქნება ალბათ ყველაზე სწორი, თუ აი მას ყველაფერს ასე გამსაზღვრავთ, როგორც აი ესე შინაარსობრივ მდგენელს. ბიპოლარულია თქვა თვით ფარნავაზის დროსაც, რომ წარმოვიდგინოთ, ნუ იყო სელევკიდების სამეფო, იყო რომი, შემდეგ გვაქვს რომი და პართია, შემდეგ გვაქვს უკვე ბიზანტია და სასანური ირანი, შემდეგ გვაქვს ბიზანტია და არაბული ხალიფატი, შემდეგ გვაქვს ნუ ხალიფატი და ბიზანტია სუსტდება, გადის რაღაცნაირად როგორც ძირითადი აქტორი თამაშიდან, გვაქვს დავით აღმაშენებლის საქართველოს დროს თურქ-სელჩუკთა სულტანატი, ანუ სასულტნო და ჯვაროსნები, რომლებმაც წმინდა მიწაზე ძალიან სერიოზული დასაყრდენი შექმნეს. შემდეგ უკვე გვაქვს ისევ ბიპოლარული სიტუაცია, აქ არის ირანი, ოსმალეთი, მათი დაპირისპირება და საქართველოს ექცევა მათი დაპირისპირების ქვეშ. შემდეგ უკვე ძალიან საინტერესო სიტუაცია გვაქვს 18 საუკუნის მეორე ნახევარში და 19 საუკუნის პირველ ნახევარში, როდესაც საქართველოს სამეფო გააუქმდა, სადაც სამი აქტორია: ირანი, ოსმალეთი, რუსეთი, ანუ ამ სამ კუთხეში არის მოქცეული საქართველო. ხო, ანუ ესეთი მდგომარეობა გვაქვს და დღევანდელ სიტუაციას ამ შემთხვევაში მე ახლა უფრო ლექციის ბოლოს შევეხები და გავაგრძელებ უბრალოდ, რომ ეს მიუხედავად იმისა, რომ თქვათ საბჭოთა საქართველოში იყო გარკვეული რაღაცა სუვერენიტეტის მაგვარი მაინც არსებობდა. მართალია რესპუბლიკებს ჰქონდათ უფლება გამოყოფოდნენ, მაგრამ ეს არ იყო ნორმატიული აქტით გამტკიცებული, ვერავინ ვერ იტყოდა როგორ უნდა გამოეყოს თქვათ საქართველოს საბჭოთა კავშირს და ეს რა თქმა უნდა სრული უტოპია იქნებოდა.
არაფერი საერთო ამას რეალობასთან არ გააჩნდა. Да. როგორც მოგახსენეთ, ეს იყო კიდევ ну რაღაცა ეკონომიკური ფაქტორებიც გასათვალისწინებელი, მაგალითად ამბობენ რომ საქართველოს ჰქონდა 106 ქარხანა, ხო, საბჭოთა კავშირის დროს, მაგრამ ამ 106 ქარხნიდან საქართველოსთვის საკუთრივ პროდუქციას მხოლოდ მცირე ნაწილი აწარმოებდა. რა თქმა უნდა, იყო წარმოება. დღეს ჩვენ წარმოების გარეშე დაგვდომეს, არა, ეკონომიკა თითქმის არ გაგვაჩნია, მხოლოდ ბიზნესია, მაგრამ იცით რა, საბჭოთა საქართველოში ის 106 ქარხანა რომ იყო, ძალიან ბევრი ამ ქარხნებიდან ჩართრეული იყო რაღაც აი ამ ერთიან საბჭოურ სისტემაში და როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ეს ქარხნები არის სულეთ უმწეო მდგომარეობაში დარჩნენ. მე რა თქმა უნდა წინააღმდეგი ვარ და წინამდეგი ვარ იმის გამო, რომ ზუსტად გამსახურდიას ხელისუფლებაში იყოს სულეთ როგორც ჩანს გარკვეული გეგმა, რომ ეს ქარხნები ესე არ გაგვენიან, არც ასე არ დაგვექცია, არა? ეს ყველაფერი შეგვენარჩუნებინა რამდენსაც შესაძლებელი იყო. არსებობდა აი ამის კონკრეტული გეზი, მაგრამ ნუ ეს სამწუხაროდ არ მოხდა. ამას რატო არ მოხდა, ეს ცალკე ალბათ მშელობის და ცალკე ლექციის საგანია, მაგრამ ესეც არ გამოდგება იმის არგუმენტად, რომ თქვა საბჭოთა საქართველო გინათო არა უნდა დაგვეტოვებინა. არცერთ შემთხვევაში, ანუ ყველაფერი ეს ერთობლიობაში გვაძლევს იმის საფუძველს დავასკვნათ, რომ დამოუკიდებლად რა საკურველია ის ძირითადი საზრისი საქართველოს ისტორიისა, ყველაფერი ერთიანობაში გვაძლევს იმის საფუძველს დავასკვნათ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობას და დამოუკიდებლობისთვის მისწრაფებას, დამოუკიდებლობის ბრძოლას არ გააჩნდა სხვა ალტერნატივა. სხვათაშორის აი ისტორიულად რომ გადავხედოთ, განსასრულად ახალი ეტაპი იწყება 70-იან წლებში, როდესაც შეიქმნა მთელს საბჭოთა კავშირში ადამიანის უფლებათა დაცვის მოძრაობები და მათ შორის საქართველოში ჯერ შეიქმნა ადამიანის უფლებათა დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი ჯგუფი, ადამიანის უფლებების ჯგუფი, საინიციატივო ჯგუფი ერქვა მას, რომლის დამაარსებელიც იყო ზუსტად გამსახურდია, მასთან ერთად მერაბ კოსტავა და კიდევ რამოდენიმე ადამიანი, ხოლო ეს იყო 1974 წელს. სხვათა შორის ამას მიესალმნენ რუსი უფლებადამცველები ანდრეი სახაროვი, ვალენტინ ტვერდოხლებოვი, ვალერი ჭალიძე და სხვები, ხოლო 1976 წელს უკვე ჰელსინკის ხელშეკრულების დადების შემდეგ, რომელსაც საბჭოთა კავშირის ну საბჭოთა კავშირმა მოაწერა ხელი და შეუერთდა და აკლაპარაკი იყო ადამიანის ძირითადი უფლებების და თავისუფლებების დაცვაზე. ამ ჰელსინკის ხელშეკრულების დადების შემდეგ ასეთი ჯგუფი შეიქმნა საქართველოშიც, ეს იყო ჰელსინკის ჯგუფი, რომლის დამაარსებელი იყო ასევე ზუსტად გამსახურდია და მისი თანამებრძოლი და მეგობარი მერაბ კოსტავა, მუსიკოსი. ამ ჯგუფის მიზანი იყო თვალყური ედევნებინა რამდენად ასრულებს საბჭოთა სახელმწიფო იმ ვალდებულებებს, რომლებიც თავის თავზე აიღო ჰელსინკის ხელშეკრულების ხელის მოწერის შემდეგ. Ну, ამას ყველაფერს რა თქმა უნდა, როგორც მოსალოდნელი იყო ის, რომ მოყვა ის, რომ ადამიანის უფლებათა დამცველების უფლებები თავად დარღვეული იქნა და ისინი გაასამართლეს, ზუსტად გამსახურდია და მერაბ კოსტავა გაისტუმრეს. ჯერ ციხეში, შემდეგ საპრობილეში, შემდეგ გადასახლებაში, ანუ ისინი გაასამართლეს და მიუსაჯეს გარკვეული პატიმ თავისუფლების ვადით, თავისუფლების აღკვეთა. ზუსტად გამსახურდია საქართველოში დაბრუნდა 1979 წლის მიწურულს, ხოლო მერაბ კოსტავა დაბრუნდა 1987 წელს, როდესაც საბჭოთა კავშირში გამოცხადდა ერთგვარი ლიბერალიზაცია. ეს იყო გარდაქმნის და საჯაროების სახელით პერესტროიკის და გლასნოსტის, ეს ტერმინები დამკვიდრებულია დღევანდელ დასავლურ პოლიტოლოგიაში, აი ამ ყველაფრის დეკლარირების შემდეგ და დაიწყო გარკვეული შერბილება საკითხებისა და რაც თავარია დაიწყო ის ტაბუირებული თემების განხილვა, რომელიც საბჭოთა კავშირში ბრეჟნევიზმის დროს სრულად გამორიცხული იყო, მაგრამ საკმე იმაშია, რომ საქართველოში ედუარდ შევარდნაძის საქართველოს კომპარტიის პირველი მდივნის მოსკოვში საგარეო საქმეთა მინისტრად გადასვლის შემდეგ რჩებოდა სრულიად ბრეჟნევისტულ პლატფორმაზე მდგარი ხელმძღვანელობა კომუნისტური, რომელსაც საერთოდ გაგონება არ სურდა მახალი სიოსი. ისინი ყველაფერს ნაირად ხელს უშლიდნენ რაღაც თუნდაც აი ამ მოჩვენებით ლიბერალიზაციას, არც ამის დაშვება არ სურდათ ეგრეთ წოდებულ ჰარდლაინერებს.
და ამან რა თქმა უნდა შექმნა სრულიად ესეთ დაძაბა სიტუაცია ქვეყანაში, რამდენადაც ადამიანებს ჰქონდათ სურვილი, რომ თავისი პოზიციები გამოეხატათ. რაც შორის 1988 წლის 25 თებერვლის და 1986-26 მაისის მიტინგებზე, სადაც პირველზე მოხდა გლოვის დღის აღნიშვნა საქართველოს ოკუპაციის გამო, ხოლო მეორეჯერ მოხდა აღნიშვნა საქართველოს დამოუკიდებლობის დღისა, სადაც გამოვიდა პირველად დამოუკიდებელი საქართველოს დროშები, ძალიან დიდი იყო ხელისუფლების მხრიდან წინააღმდეგობა, რომ ეს ყველაფერი არ ჩატარებულიყო, მაგრამ მაინც ჩატარდა. ზოგადად საინტერესო იყო ისიც, რომ ამ მიტინგებზე გამოიფინა ფაქტიურად სიმბოლიკა პირველი რესპუბლიკისა და ძალიან ბევრი ადამიანი მას კითხულობდა, უბრალოდ ეს რა დროშებია, რომელი საქართველოს დროშებიო, იმდენად არ იყო ადამიანებში ეს ცოდნა ამის ყველაფრის შესახებ. მაგალითად, როდესაც მოჰქონდათ მომიტინგეებს კაკუცა ჩოლოყაშვილის და ალექსანდრე ბატონიშვილის სურათები, ადამიანები გაოცებული კითხულობდნენ, ეს რომელი ისტორიის რომელი ფიგურები არიანო, ეს ამ სურათებზეო გამოსახულნიო, ვინ არიანო ეს ადამიანებიო. იმდენად არ იყო ცოდნა იმის შესახებ, თუ ვინ იყო კაკუცა ჩოლოყაშვილი და ვინ იყო ალექსანდრე ბატონიშვილი. იმდენად გაყალბებული იყო ისტორია და იმდენად ძლიერი იყო საბჭოთა პროპაგანდა. საქართველოს ყავდა ერთ-ერთი უძლიერესი კომპარტია მთელ საბჭოთა კავშირში, ასევე ძალიან ძლიერი იყო საქართველოს უშიშროების აპარატი, ძალიან ბევრი ადამიანი როგორც ჩანს იყო ჩათრეული ამ ყველაფერში და ამდენად გასაკვირი არ არის, რომ მათი მუშაობა საქართველოში, რომელიც 10 წლეულები გრძელდებოდა, სრულიად ეფექტური ყოფილიყო და მას თავისი შედეგი გამოეღო. 1988 წელს პირველი ძალიან დიდი აქცია მოეწყო. ფაქტიურად ეს იყო 1978 წლის აქციის შემდეგ ყველაზე დიდი აქცია. 1978 წელს ქართულმა საზოგადოებამ, თქვენ ალბათ ყველას გახსოვთ, დაიცვა, გადაარჩინა ქართული ენის სტატუსი, სადაც სტუდენტობა და ფაქტიურად მთელი საზოგადოება ერთად დადგა და უზარმაზარი დემონსტრაცია მოეწყო რუსთაველზე, მაგრამ 1988 წელს ეს დემონსტრაციები, ეს დემონსტრაცია და ეს აქცია აგორდა სწორედ იმის გამო, რომ საბჭოთა ხელმძღვანელობამ დააპირა კონსტიტუციიდან ამოეღო მუხლი, რომელიც რესპუბლიკას აძლევდა უფლებას საბჭოთა კავშირიდან გასულიყო. აი ამ ფორმალური ნორმატიულ აქტს მოკლებული მუხლის ამოღება დააპირეს და სწორედ ამის გამო მოეწყო უზარმაზარი მიტინგები, რომლებზეც გამოდიოდნენ სიტყვით ვიეტ გამსახურდია მერაბ კოსტავა და ეროვნული მოძრაობის სხვა ლიდერები და ეს ყველაფერი დასრულდა დაახლოებით ერთ კვირაში, როდესაც კრემლმა მართლაც გადაწყვიტა, რომ არ ამოეღო ეს მუხლი, დაეტოვებინა. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, დაიწყო ძალიან დიდი რეაქცია, დაიწყო ადამიანების დაპატიმრება, რეპრესიები, დაშინება, ფიზიკური თავდასხმები და ფიზიკური ანგარიშსწორება და ამას მოყვა სწორედ კიდევ დაემატა აფხაზეთში სიტუაციის დაძაბვა, როდესაც აფხაზეთში სეპარატისტულად განწყობილმა საზოგადოებამ ლიხნიში ხელი მოაწერა დოკუმენტს, საიდანაც მათ საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობას მოთხოვეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა გადაეკეთებინა პირდაპირ საბჭოთა რესპუბლიკა და გამოეყო საქართველოდან. სწორედ ამას მოყვა აქციების დაწყება რუსთაველის პროსპექტზე 1989 წლის 4 აპრილს და მოთხოვნები, რომელიც ეხებოდა აფხაზეთს, თანდათან შეიცვალა საქართველოს სრული დამოუკიდებლობის მოთხოვნით. ეს აქციები გაგრძელდა დაახლოებით 6 დღე და შემდეგ უკვე 9 აპრილის ღამეს იგი იქნა უმაგალითო სისასტიკით დარბეული საბჭოთა კავშირის ეს დანიშნულების რაზმების და შინაგანი ჯარების მიერ, სადაც გამოიყენეს როგორც ალესილი ნიჩბები, ისე მომწამლავი ნივთიერება, გაურკვეველი მომწამლავი ნივთიერება, რომლის ზემოქმედებითაც რამდენიმე ასეული ადამიანი მოიწამლა და დღემდე არ არის ცნობილი რა ნივთიერება იქნა მათ მიერ გამოყენებული. კურდია, რომელსაც სწორად რომლის სახლის კარებით შეამტრიეს ფაქტიურად უშიშროების კომიტეტის და მედესანტეების რაზმის წარმომადგენლებმა, რუსული მედესანტეების რაზმი იქნა იყვანილი
იგი დააპატიმრეს მერაპოს ტავასთან, გიორგი ჭანტურიასთან და ირაკლი წერეთელთან ერთად, მაგრამ 50 დღის შემდეგ ისინი იძულებული გახდნენ, ისინი გაენთავისუფლებინათ და ამის შემდეგ ფაქტიურად ეს იყო 26 მაისი და პირველი მასშტაბური აღნიშვნა 26 მაისისა. ამის შემდეგ ეროვნული მოძრაობის ტრიუმფალურ სვლას წინ ვეღარაფერი ვეღარ დაუდგებოდა. პრაქტიკულად კომუნისტური ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად არსებობდა საქართველოში. ასევე მე მინდა ყურადღება გავამახვილო თქვენი იმაზეც, რომ იყო ორი პლატფორმა მას შემდეგ, რაც დაიღუპა მერაპოსტავა და სხვათა შორის ამან ძალიან დიდი, ძალიან ცუდი ეფექტი იქონია იმაზე, რომ გარკვეული აკვეთ კონსენსუსის არსებობას ეროვნულ მოძრაობაში საფრთხე შეექმნა. რამდენად მერაპოსტავას ავტორიტეტი ძალიან ბევრ ადამიანს, რომლებიც დესტრუქციული განწყობებით იყვნენ ამ ეროვნულ მოძრაობაში, აჩერებდა მაინც და ეხლა მერაპოსტავას გარდაცვალების შემდეგ მათ არაფერი აღარ გააჩერებდათ. შემოთავაზებული იყო ორი პლატფორმა. პირველი პლატფორმა ის იყო ეროვნული ფორუმის პლატფორმა, რომელიც გულისხმობდა პრაქტიკულად ორ ხელისუფლებიანობას საქართველოში. ერთი უნდა ყოფილიყო ეს კომუნისტური ხელისუფლება და ჩვენ არ უნდა ჩავერიოთ ამბობდნენ ისინი კომუნისტური ხელისუფლების არჩევნებში, ვინც უნდა ის აირჩიონ, როგორც უნდა ისე აირჩიონ. ჩვენ უნდა შევქმნათ მეორე პარალელური ეროვნული კონგრესი, რომელიც რომელმაც უნდა იბრძოლოს დეოკუპაციისთვის და როგორ უნდა იბრძოლოს, რა თქმა უნდა, ამას ისინი არ განმარტავდნენ, თავს ვარდებულად არ რაცდნენ, რომელიც განემარტათ. ამ უნდა ყოფილიყო პარალელური ორი ხელისუფლება, არაფორმალური კონგრესი და ფორმალური კომუნისტები დომინირებული უმაღლესი საბჭო. ამის საპირისპირო ძვირად გამსახურდია შემოთავაზა, ანუ ესეთი ერთადერთი არაკომუნისტური დემოკრატიული არჩევნების, მრავალპარტიული არჩევნების მოდელი. მაგრამ ამისთვის საჭირო იყო მოლაპარაკება კომუნისტების კომუნისტურ ხელისუფლებასთან და რა საკურველია, თუ საჭირო იყო გარკვეული ზეწოლის მოხდენა, რათა შეცვლილიყო კანონპროექტი, კანონი და შემოღებულიყო ისეთი, ესე ვთქვათ, კანონმდებლობა, რომელიც საშუალებას მოგცემდა ჩაგვეტარებინა არასაბჭოური და მრავალპარტიული არჩევნები. თქვენ მოგეხსენებათ, რომ არამდე ერთი პარტიიდან ხდებოდა ყველა ადამიანის წარდგენა, ან იყვნენ უპარტიოებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ მრავალპარტიულობა საბჭოთა კავშირში გამორიცხული იყო. სწორედ აი ასეთი მრავალპარტიული არჩევნების და რაც საკურველია, დიდი მნიშვნელობა ჰქონდა კიდევ, ვინ მოახდენდა ამის რეგისტრაციას, მოახდენდა ამის რეგისტრაციას და აღიარებას, მოახდენდა ამის რეგისტრაციას და აღიარებას საბჭოთა ორგანოები თუ დამოუკიდებელი საარჩევნო კომისია. სწორედ ამას დაჭირდა მოლაპარაკებათა გარკვეული რაუნდი, ასევე რაუნდები შეიძლება ითქვას და ასევე აქციები, რომლის საშუალებითაც მოხდა ზეწოლა ხელისუფლებას და ბოლოს და ბოლოს ეს კანონები იქნა მიღებული 1990 წლის 19 აგვისტოს, ხოლო 1990 წლის 28 ოქტომბერს ჩატარდა პირველი მრავალპარტიული არჩევნები, არამხოლოდ საქართველოში 1919 წლის არჩევნების შემდეგ, არამედ საბჭოთა კავშირის მთელ ტერიტორიაზე. როდესაც საქართველოში არჩეული იქნა პირველი უზენაესი საბჭო, ეს იყო რამოდენიმე პარტია, რომელიც გავიდა, აქეთ პირველ რიგში ეს იყო გვალი მაგიდა, რომელიც მოიპოვა დამაჯერებელი გამარჯვება, მეორე ადგილზე გავიდა კომუნისტური პარტია და კიდევ ორი ფრაქცია იყო წარმოდგენილი მაშინ პარლამენტში, ანუ უზენაეს საბჭოში, ასე ერქვა მაშინ პარლამენტს. ანუ რეალურად 4 ფრაქცია იყო წარმოდგენილი. პირველივე სესიაზე 1990 წლის 14 ნოემბერს საქართველოს უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ არჩეული იქნა ზვიად გამსახურდია მათა უმრავლესობით. უზენაესმა საბჭომ მიიღო კანონები, რომელიც განამტკიცებდა საქართველოს რესპუბლიკის სუვერენიტეტს, გამოაცხადა გარდამავალი პერიოდი 5 წლით, ასევე კონსტიტუცია დროებითი, ანუ კერძოდ მათ აიღეს საბჭოთა საქართველოს კონსტიტუცია, დაახლოებით 250-მდე შესწორება შეიტანეს, ყველა კომუნისტური სიმბოლო, ყველა კომუნისტური, ასე ვთქვათ, ატრიბუტიკა იქნა ამოღებული ამ კომუნისტური ამ კონსტიტუციიდან და ესე დროებით კონსტიტუციად გამოცხადდა. ასევე დაანონსდა საკონსტიტუციო ჯგუფის შექმნა, რომელიც მომავალში შეიმუშავებდა ახალ კონსტიტუციას უკვე ახალ პოლიტიკურ რეალობასთან მიმართებაში.
წესით 5 წლით უნდა ყოფილიყო ეს გარდამავალი პერიოდი, მაგრამ შეიქმნა ცუკცვანგის სიტუაცია, ანუ როდესაც გარკვეული იძულებები, გარკვეული ისეთი გარემოებები წარმოიქმნა, რომლებიც ხელისუფლებას აიძულებდნენ გადაედგა გარკვეული ნაბიჯები. პირველი ეს იყო ის, რომ ძალიან ცენტრი ძალიან დიდი აგრესიით შეხვდა საქართველოს მისწრაფებას დამოუკიდებლობისკენ და სუვერენობისკენ. ისინი აწყობდნენ პროვოკაციებს ცხინვალის რეგიონში, სადაც მიმდინარეობდა სისტემატიური დევნა და სისტემატიური, ასე ვთქვათ, თავდასხმები ქართულ მოსახლეობაზე. ეს ერთი. მეორე, თვითონ საქართველოში მათ შეაქმნევინეს გარკვეული კერძო პრივატ არმია გარკვეულ პირებს და ხდებოდა ამ პრივატ არმიის შეერაღება. ფათაშორის ეს პრივატ არმია 1991 წლის თებერვალში ერთი წვეთი სისხლის დაღვრის გარეშე იქნა განეიტრალებული. ისინი მათი, ასე ვთქვათ, ძირითადი მეთაურები დააკავეს და ამის შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი საფრთხე და ძალიან დიდ საფრთხეს ააცდა საქართველო. ამავე დროს საბჭოთა ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა ჩაეტარებინა რეფერენდუმი, კერძოდ 17 მარტს დაინიშნა ეს რეფერენდუმი მთელ საბჭოთა კავშირში, გინდა თუ არა შენარჩუნდეს საბჭოთა კავშირი. სხვა თქმით, ეს რეფერენდუმი არ ჩატარდა არც საქართველოში, არც ბალტიისპირეთის ქვეყნებში, თუმცა ჩატარდა საბჭოთა კავშირის ბევრ ადგილას და, რა თქმა უნდა, მოსახლეობამ, რომელმაც მიიღო აქ მონაწილეობა, პოზიტიურად უპასუხა ამ შემოთავაზებას, საბჭოთა კავშირ ამ რეფერენდუმის ამ საკითხს. ამის შემდეგ საქართველოში დაინიშნა ის რეფერენდუმი, რომლის 30 წლის თავსაც ჩვენ ამჯერად აღნიშნავთ. ეს იყო კითხვა ფორმულირებული ასე: გინდა თუ არა აღდგეს საქართველოს დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 მაისის აქტის საფუძველზე. მართლაც აქ მონაწილეობა მიიღო მოსახლეობის დიდმა უმრავლესობამ და 98.5%-ით პასუხი იყო დადებითი, ანუ საქართველოს მოსახლეობამ გამოხატა თავისი ნება. მე მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ამას გარკვეული ისტორიული წარმძღვარიც გააჩნდა, კერძოდ 1921 წლის ხელისუფლებამ, როდესაც იგი გადავიდა ჯერ კონსტანტინოპოლში და შემდეგ უკვე პარიზში, იქიდან მის ერთ-ერთმა მოღვაწემ, ეს იყო საქართველოს პირველი საგარეო საქმეთა მინისტრი აკაკი ჩხენკელი, თავის წერილებში გამოკვეთა პლებისციტის თემა, რომის მნიშვნელოვანი იქნებოდა ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის ამის ჩვენება, რომ საქართველოს მოსახლეობა მხარს უჭერს დამოუკიდებლობას, და ჩატარებულიყო პლებისციტი მთელ საქართველოში. ეს ერთგვარი პოლიტიკური ანდერძი განახორციელა სწორედ ძველ გამსახურდიამ, როდესაც საქართველოში ჩატარდა რეფერენდუმი მის დამოუკიდებლობაზე და მოსახლეობის აბსოლუტურმა დიდმა უმრავლესობამ ხმა მისცა ამ რეფერენდუმს. ამის შემდეგ უკვე 9 აპრილს მოხდა დამოუკიდებლობის აქტის წაკითხვა პრეზიდენტის მიერ, სადაც პრეზიდენტი ჯერ არ იყო, ის იყო საქართველოს უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის ძვირად გამსახურდიას მიერ. ნუ იქ აღნიშნული იყო, რომ საქართველო გამოთქვამს, ასე ვთქვათ, თავის მზადყოფნას, რომ ესე იგი, ის როგორ არის, რომ აღნიშნული იყო, რომ საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობას ხელი არ მოუწერია კაპიტულაციაზე და განაგრძობდა მოღვაწეობას ემიგრაციაში, ანუ ეს ფაქტი. შემდეგ, რომ ფასგასმული იყო, რომ საქართველოს რესპუბლიკა ისწრაფოდა დაეკავებინა ღირსეული ადგილი მსოფლიო ხალხთა თანამეგობრობაში, რამდენთაც უერთდებოდა საერთაშორისო და უზრუნველყოფდა საერთაშორისო სამართლით გათვალისწინებულ ადამიანის ყველა ძირითად უფლებას და თავისუფლებას, როგორც ამას ითხოვს გაეროს წესდება, ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია, ასევე ყველა საერთაშორისო აქტი და კონვენციები. ასევე, რა თქმა უნდა, სიმბოლური იყო დამოუკიდებლობის გამოცხადება 9 აპრილს, რამდენადაც 2 წლის წინ ადამიანებმა ამ თავისუფლებისთვის გაიღეს ყველაზე ძვირფასი, რაც მათ ჰქონდათ, ეს არის სიცოცხლე. და ამრიგად ეს დღე, გლოვის დღე, ეროვნული მოძრაობის ძალისხმევით გარდაიქმნა გამარჯვების და ტრიუმფის დღეთ, ანუ
ეს ორი რაღაც ეს იყო დღეცემნარევი სიხარულის შეიძლება ითქვას. თითო რომ გავაკეთოთ აი ესეთი შეჯამება, თქვარი შეჯამება საქართველოს თავის დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ საკმაოდ ძიმე და არამარტივი პერიოდები გადაიტანა. ოთხი ხელისუფლების მართველობის დროს 1991 წლიდან 90 წლიდან დღემდე ესენია სახელმწიფო გადატრიალება და შეერაღებული პუტჩი. შიდა ქართული არეულობა და დაპირისპირება. ორი ომი აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონში, მათ შორის ფრონტალური სამხედრო დაპირისპირება რუსეთის ფედერაციასთან. მშვიდობიანი უსისხლო რევოლუცია და მისი თამდევი რყევები და რეფორმები ორივე. საკმაოდ მღელვარე პერიოდები მიტინგებითა და მანიფესტაციებით. ქვეყანა 1992 წლიდან გაწევრიანდა ყველა ძალიან ესეთ ყველა მნიშვნელოვან საერთაშორისო ორგანიზაციებში, როგორიცაა თქვა გაერო, ეუთო და ასე შემდეგ. უნდა აღნიშნოთ ევროკავშირთან დაახლოება და ნატოში გაწევრიანების ასე ვთქვათ მოთხოვნა, რაც რჩება, იყო და რჩება ძირითად პრიორიტეტებად და ეს ყველა ხელისუფლებისთვის რელევანტური იყო 90 წელს ალბათ იმდენად არ იყო, მაგრამ უკვე მაშინაც იყო ამაზე ასე ვთქვათ გარკვეული აქცენტები. განვითარდა ბილატერალური ურთიერთობა არაერთ ქვეყანასთან. ქვეყნის ტერიტორიაზე გავიდა სტრატეგიულად მნიშვნელოვანი გაზისა და ნავთობის მილსადენები, რამაც გაზარდა მნიშვნელობა საგარეო პოლიტიკის დარგში. ანუ მნიშვნელოვანი მიღწევები ასევე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება და ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის ხელშეკრულება. კავკასიაში, როგორც სოფლიოს გეოპოლიტიკურად ერთ-ერთ ურთულეს რეგიონში, საქართველოს ამოცანაა შინაგანი სტაბილობის და მყარი დემოკრატიული სისტემის მიღწევა, როდესაც ხელისუფლების ცვლილებისთვის და ამ ხელისუფლების ცვლილებისთვის ქვეყანა არ გადაიხდის უმძიმეს საფასურს. ანუ ელემენტარულად სახელმწიფო არ ჩამოიშლება. ეს კი იქნება ჩვენი სახელმწიფო შედგომის ძალიან მნიშვნელოვანი სიმპტომი, რომ ხელისუფლების გადაბარება, ხელისუფლების შეცვლა მოხდეს ძიმე რყევების გარეშე და რა თქმა უნდა ძიმე შედეგების გარეშე, როდესაც არ მოხდება რეპრესიები და ასე შემდეგ. როგორც ეს ხდება ჩვეულებრივ ნორმალურ სტაბილური დემოკრატიის და განვითარების ქვეყნებში. მე მინდა ბოლოს გამოვყო სამი ალბათ ძირითადი საფუძველი, რაზეც უნდა იდგეს საქართველოს ჩვენი დემოკრატია და ჩვენი სახელმწიფოებრიობა. ნუ ეს გამომდინარე ზვიად გამსახურდიას შეხედულებებიდან, მისი ასე ვთქვათ იმ ინტერვიუებიდან, იმ ასე ვთქვათ განცხადებებიდან, რომელიც მას გაკეთებული აქვს და სხვათა შორის ეს ყველაფერი თავმოყრილია ხუთ ტომეულში, რომელიც საქართველოს საპარლამენტო ბიბლიოთეკამ გამოსცა ემზარჩ გერენაიას რედაქტორობით. თქვენ შეგიძლიათ ეს ნახოთ საქართველოს საპარლამენტო ბიბლიოთეკაში. Ну, как ра არის? პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, დემოკრატია, ადამიანის უფლებები, პატივისცემა ადამიანის თავისუფლებების, ძირითადი თავისუფლებებისა და უფლებებისა. ეს არის ეს არის თუნდაც ის პროდასავლურობა, ну, რა თქმა უნდა, პროდასავლურობა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, რამდენადაც ეს გულისხმობს ძირითად დასავლურ ღირებულებების შენარჩუნებას, ძირითად დასავლურ ღირებულებების შენარჩუნებას და პატივისცემას. რასაკვირველია, აქ ლაპარაკია ნამდვილ და არამოჩვენებით დასავლურობაზე და მე გეტყვით, რა არ არის ზვიად გამსახურდიასთვის დასავლურობა და რა არის. მაგალითად, ზვიად გამსახურდიასთვის დასავლურობა არ არის პოლიტიკურ საეჭო ავანტიურისტებთან გარიგებები ქვეყნის საზიანოდ და საკუთარი ხალხის საზიანოდ. მეორე, მისთვის არ არის დასავლურობა ხელგაწვდილი დგომა კრედიტების მოლოდინში და მათხოვრობა. მისთვის არ არის დასავლურობა სადიზმის, განგსტერების კულტი. პირდაპირ ამბობს ამას იგი თავის ინტერვიუში. ანუ
არის რაღაცა ესეთი ერთგვარი სუროგატული რაღაცები, რომელსაც იგი დასავლურობად ართვლის. სამაგიეროდ დასავლურობა ეს არის იმ სოციალური, პოლიტიკური და ეკონომიკური სისტემები და მათი შესწავლა, საფუძვლიანი შესწავლა და მორგება, ასე ვთქვათ, საქართველოს პირობებთან, რაც მას მიაჩნია სწორედაც რომ დასავლურობად. ამავე დროს დასავლურობა ეს არის ის ხელოვნება, ის კულტურა, ის ლიტერატურა, რომელსაც არაერთი ჩვენთაგანი ბავშვობიდან ზიარებულა. იგი ერთ ინტერვიუში ასეთ რამესაც ამბობს: ვინც გაინგლისელდება, გაფრანგდება, გაგერმანელდება ან გარუსდება, იგი ვერც ინგლისელი, ფრანგი, გერმანელი ან რუსი გახდება და ქართველობასაც დაკარგავს, მაგრამ თუ იგი შეინარჩუნებს ქართველობას, ამავე დროს ეზიარება ამ ხალხების და ამ ცივილიზაციის კულტურებს, იგი გააფართოვებს თავის ჰორიზონტს, იგი გახდება პატრიოტის გარდა მსოფლიო მოქალაქეც. სწორედ ასე უნდა გავიგოთ ევროპული ინტეგრაციის არსი და არა ეროვნული ინდივიდუალობის გაქრობა და გათქვება, ამბობს იგი. Ну, расაკურველია ეროვნულობა ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა მის მოღვაწეობისას და მის მოღვაწეობაში. Ну, იგი ამბობს, რომ ეროვნულობა ემოციური მხარეა ძირითადად ჩემიო, თუმცა იგი აღნიშნავს ინტერვიუებშიც მაგალითად, რომ საჭიროა ეროვნული ხასიათის რესტავრაცია, ანუ იმ ხასიათისა, რამაც საქართველოს დღემდე შემოინახა, იმ ღირებულებებისა, იმ სათნოებებისა, იმ ღირსებებისა, რომელიც საქართველოს და ქართველობას ახასიათებდა. პატიოსნება იქნება ეს, ერთგულება, ერთმანეთის მიმართ ერთგულება და ქვეყნის ერთგულება და ну ბევრს იქველეს გულისხმობდა იგი. მაგალითად, იგერთგანი ასაც კი ამბობს, რომ არ არის აუცილებელი, რომ ჩვენ პირდაპირ შევიმოსროთ ეროვნული სამოსლით ვიაროთ. ეხლა ეს არ უნდა იყოს არანაირი ვალდებულება, ვისაც უნდა, რა თქმა უნდა, ეროვნული სამოსლითაც ივლის, მაგრამ თავარი ის სული აღვადგინოთ, რომელიც არის განივთებული ქართულ ეროვნულ სამოსელში. ხედავთ, როგორ უყურებს იგი ამ საკითხს, როგორ აყენებს და ახლა რაც შეეხება იგივე დასავლურობას, ხან დასავლურობას, რა თქმა უნდა, ზუსტად გამსახურდი ამდენს ქონდა გარკვეული წინაპირობები, სერიოზული წინაპირობები, რომ ავიღოთ თქვათ ქართველი მოღვაწეები, დაწყებული სოლომონ დოდაშვილიდან, ილია ჭავჭავაძიდან თუ ნიკო ნიკოლაძიდან და მოვიდეთ კონსტანტინე გამსახურდიამდე და მიხაკო წერეთლამდე, ნახავთ, რომ სწორედ არაერთი ადამიანი იყო, რომელიც აი ამ დასავლურობას ძალიან საინტერესოდ, ძალიან მისაღები ფორმებით ატარებდა თავის თავში. და ისინი იყვნენ კარგი ქართველები და კარგი ევროპელები, აი ამ სიტყვის საუკეთესო გაგებით. დიახ, აი ეს იყო ალბათ ძირითადად, რისი თქმაც მე მინდოდა თქვენთვის და იქნება შეკითხვები და ცოცხალი დისკუსია, რა თქმა უნდა, მე მზად ვარ გავცე პასუხი თქვენს შეკითხვებს. უღრმეს მადლობა ბატონო კონსტანტინე, ესეთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ლექციისთვის. თუ არის კითხვები აუდიტორიაში, შეგვიძლია მოვისმინოთ. მე მაქვს ერთი შეკითხვა, თუ შეიძლება. ჯერ პირველ რიგში მოგესალმებით და ჩემთვისაც ძალიან დიდი პატივია დღეს თქვენი მოსმენა. ჰესებთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, ძალიან აქტუალური საკითხია. როგორც საინფორმაციო და ასეთი სამაგრო მიღებული ინფორმაცია თითქოს ზვიადი იყო წინააღმდეგი გიგანტური ჰესების და თუ იცით ამ კუთხით მისი დამოკიდებულება ჰესებთან დაკავშირებით. მოგახსენებთ, იცით, ის იყო იმ შემთხვევაში წინააღმდეგი, თუ კი ეს ამ ჰესის ჩვენებლობა განადგურებდა ეკოლოგიურ სისტემას მთლიანად და საფრთხეს შეუქმნიდა ადგილობრივ მოსახლეობას და ბუნებას. თორემ ზოგადად, რა თქმა უნდა, მას ახლა ხესების წინააღმდეგი ის არ ყოფილა. მხოლოდ ამ შემთხვევაში, ანუ გარკვეულ პირობებში იყო ამ და მეორეც ერთი მისი მოღვაწეობის დროს დიდი მნიშვნელობა ქონდა იმასაც, რომ ხესი რო აშენდებოდა საქართველოში, ეს ელექტროენერგია განაწილდებოდა საერთო საკავშირო მოხმარებისთვის. ანუ ის საქართველოს იმდენად არ მოხმარდებოდა. სულიად გასაგებია, რომ იგი წინააღმდეგი ყოფილიყო გიგანტური პროექტების და ზოგადად იცით, როგორ არის დღევანდელ მსოფლიოში მოწინავე ქვეყნებს საკმაოდ დიდი რაოდენობა აქვთ ჰესების. მაგალითად, შვეიცარიას დაახლოებით 650 ჰიდროელექტროსადგური აქვს.
გერმანიას თითქმის 2000, ავსტრიას ასევე რამოდენიმე ასეული და ჩვენ გვაქვს თუ არ ვწდები სულ რაღაც დღეს 80-90 ჰიდროელექტროსადგური, მეტი არა გვაქვს. ჩვენ რასაკვირველია მეტი ჰიდროელექტროსადგური გვჭირდება, მაგრამ ალბათ ისეთი, რომელიც ბუნებას არ დააზიანებს, არ შექმნის საფრთხეს. ანუ უნდა იყოს ძალიან საფუძვლიანად მეცნიერულად შესწავლილი ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც ეს ჰესი შენდება. ასევე მისი სარგებელი უშუალოდ საქართველოს. ამას აქ მნიშვნელობა და ზუსტად გამსახურდია, სწორედ აი ასე შეხედავდა ამ საკითხს. რამდენი რომ ეს ყველაფერი უნდა საქართველოს მოსახლეობას მოხმარდეს და ეს არ უნდა იყოს ასე ვთქვათ, თაღლითების და პოლიტიკური ავანტურისტების ინტერესში მხოლოდ. ეს უნდა იყოს საქართველოს მოსახლეობის ინტერესში და არ უნდა დაზიანდეს რასაკვირველია ეკოლოგია, საქართველოსი და ბუნება. და არც მოსახლეობა უნდა დაზარალდეს, მაგალითად ჩვენ უნდა დაგჭირდეს ახლესის აშენებისთვის მთელი სოფლების აყრა. არც ერთ შემთხვევაში. მადლობა უკმეცი. ბეცბატ, ხო, მოგესალმებით. ბატონ კონსტანტინე, მოგესალმებით, ძალიან გამიხარდა თქვენი ნახვა. ულოცავ მთელ საქართველოს ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს ამ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის, ასე ვთქვათ, ესეთ ძალიან მაგარ სვლას და ძალიან სასწაულ მოქმედებებს, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიას ნაირი ადამიანი, მე ვფიქრობ, რომ საუკუნე ლეგენდაა ეს ადამიანი, საუკუნეში ერთი იბადება მხოლოდ და შეიძლება არც განმეორდეს მისნაირი ადამიანი. ბატონო კონსტანტინე, მე მოკლე კითხვას დაგისვავ და ბევრს ზვიად გამსახურდია დიდ პოლიტიკოსთან ერთად ძალიან მაგარი პოეტიც იყო. მე წმინდა გიორგი ლექსი წამკითხა და ვიცი ასე წმინდა ნინოც და ამ მიმართულებითაც რო განიხილოთ ასე ვთქვა ზვიადის შემოქმედება, ეს მინდა, ეს მინდოდა რომ თქვენ გეთქვა. ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, მისი ლექსები. ეს არის ექსპერიმენტული პოეზია, სადაც თავისი მეთოდი აქვს მას განვითარებული შემოქმედების, ქვია გლოსოლალია. ეს გლოსოლალი არის ზუსტად ალიტერაციებზე და ანუ ასონანსებზე აგებული ესეთი მეთოდი აქვს მას შემოქმედებითი. არის სხვათა შორის ეს მეთოდი თვითონ ხდება რუსთაველთანაც, ჩახლუხაძესთანაც, რუსულ პოეზიაშიც არის, ხლებნიკოვთან ხდება. სიმონჩიკოვანი იყო საქართველოში, თქვათ, ერთ-ერთი პიონერი ამ მეთოდის. გალაქტიონთანაც არის მცდელობები ასეთი გლოსოლალიური, თუმცა მას ჩვეულებრივი კლასიკური სტილით დაწერილი ლექსებიც აქვს. ანუ მას გარკვეული სტილი აქვს, რომელიც მადრომთაც იგი არავის არ გავს, როგორც პოეტი. მართლა არავის არ გავს. და ნოვატორია, რაღაცნაირი თავის ნოვატორული მიღწევა აქვს, რომლითაც ის ალბათ, როდესაც გვექნება ობიექტური ლიტერატურული კრიტიკა, დღეს ჩვენ ფაქტიურად ვართ ლიტერატურული კრიტიკას მოკლებული, არ ყავს. როდესაც იქნება ასეთი ლიტერატურული კრიტიკა, დარწმუნებული ვარ, რომ ეს თავისი ადგილი ექნება თვით პოეზიაში. ზოგადად ის ძალიან კარგი მთარგმნელიც იყო, ის თარგმნიდა ამერიკულ პოეზიას, მთარგმნა ფრანგულიდან შარლ ბოდლერი. ამერიკული პოეზიაც ძალიან საინტერესოა, ზოგადად ამერიკული პოეზიის მკვლევარი იყო. ეს ყველაფერი ალბათ გამოიცემა, როდესაც ამის დრო მოვა და ადამიანებს შესაძლებლობა ექნებათ გაეცნონ ამ თარგმანებს. ერთ კითხვას მეც დაგისვავდით, შეიძლება. რამდენად თვლით აუცილებლად, რომ ქართული სახელმწიფოებრივის გადასარჩენად აუცილებელი 90-იანი წლების შეფასება? აუცილებელია 90-იანი წლების შეფასება არის აუცილებელი, რამდენადაც ერთ უნდა საბოლოოდ ითქვას, რა ვითარებაში დაიღუპა საქართველოს პრეზიდენტი, უნდა მოხდეს ამ საქმის გამოძიება და მაგრამ შეფასება 2001 წელს გააკეთა საქართველოს პარლამენტმა, სხვა შორის მაშინ ზურაბ ჟვანია იყო პარლამენტის თავმჯდომარე და ამ ყველაფერს დაერქვა სახელმწიფო გადატრიალება. ეს შეფასებულია. უბრალოდ როგორ უნდა მოხდეს შედეგების ლიკვიდაცია, ამაზე იქ სიტყვა აღარ არის ნათქვამი, ანუ მას სხვა აქტები აღარ მოყოლია ამ, მაგრამ სასურველია, რომ ასეთი აქტებიც მოყვეს, როგორ უნდა მოხდეს შედეგების ლიკვიდაცია. და მე კიდე ერთ რამეს ვიტყოდი, ზოგადად აი ზვიად გამსახურდიას ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა უნდა ვიცოდეთ გამომდინარე ზვიად გამსახურდიას მემკვიდრეობიდან, რომ
90-იანი წლებიც გვიჩვენებს ჩვენ რომ ჩვენ და ეს ტრაგიკული ისტორია გვიჩვენებს რომ ჩვენ რუსეთთან არ უნდა დავრჩეთ ერთ-ერთზე და რატომ იცით ამ ეტაპზე არ უნდა დავრჩეთ იმიტომ რომ ამ ეტაპზე ჩვენ ამისთვის სად არ ავართ რუსეთი ჩვენ მარტო სამხედრო ძალით არ გჯობია და მარტო სახელმწიფოებრივი რესურსით და სპეცსამსახურული რესურსით არ გჯობია ის ჩვენ გვისწრებს ინტელექტითაც მოდი ვაღიაროთ და უნდა გაუსწოროთ ეს ამ ძიმე სინამდვილეს უნდა გაუსწოროთ თვალი ჩვენი საზოგადოება არის ერთმანეთს წაკიდებული მოკინკლავე შეთანხმების უნარის არ მქონე სხვათა შორის ეს ბოლო რაუნდებიც ამაზე მეტყველებს და ეს ძალიან პირდაპირ ასხავს წყალს რუსეთის წისქვილზე ამი ხა შეიძლება ჩვენ მოვიდეს ისეთი დრო რომ ჩვენ რუსეთს მარტოც კი გაუმკლავდეთ მაგრამ ამ ეტაპზე ვერ შევძლებთ ამას ამიტომ ჩვენ არ უნდა დავრჩეთ მასთან ერთ-ერთზე ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ჭიდროთ დასავლეთთან და ერთადერთი ვისაც ჩვენ შეუძლია რომ ჩვენ რაღაცნაირად თქვა თქმა უნდა ჩვენი ძალისხმევაც მნიშვნელოვანია მაგრამ დასავლეთის ხარდაჭერის გარეშე და თანადგომის გარეშე ჩვენ ალბათ გაგვიჭირდება რომ გადავარჩინოთ ჩვენი სუვერენულობა და დამოუკიდებლობა და 90-იანი წლების სწორედ ამის დასტურია რომ საქართველოს აღარ ჰქონდა მის ძალა რომ მოეგერიებინა მეზობლის ხრიდან ასეთი დივერსიული ჩარევა მის ასე ვთქვათ შიდა პოლიტიკურ ცხოვრებაში, რასაც ქვია გადატრიალება და შემდგომ ის მოვლენები, რომელიც მოყვა ამ სახელმწიფო გადატრიალებას. ეს რა თქმა უნდა რუსული სამხედრო გენშტაბის და სპეცსამსახურების ჩარევის გარეშე არ გარგაიაზრება, ეს ყველაფერი ერთიანი სისტემა, ერთიანი კომპლექსია. ამიტომ არც ერთ შემთხვევაში ჩვენ მარტო ერთ-ერთზე რუსეთთან არ უნდა დავრჩეთ. მე ბოდიშს გიხდით, მოგესალმებით ყველას და მაპატიეთ ცოტა გვიან მომიხდა შემოსვლა არ მეცალა. ბატონო კონსტანტინე, გილოცავთ მამის დაბადების დღეს, ჩემთვისაც აი რაღაც მონაწილე ამბობდა რომ დიდი პატივიაო. ჩემთვისაც დიდი პატივია გეთაყვა თქვენთან ასეთი დონის გასაუბრება. მე мама თქვენს ვიცნობდი 9 აპრილის მონაწილე გახლავარ სხვათა შორის და იქამდეც ვიცნობდი мама თქვენს. აი საამაყო შვილი ბრძანდებით დიდი კონსტანტინეს ჩამომავალი და მოსახელე და აი ძალიან მეამაყება რომ აი ასეთ პიროვნებას ვესაუბრებთ და ძალიან საინტერესო იყო მაპატიეთ გვიან შემოგიერთდით. სამწუხაროდ ეხლა არ მინდა გული გატკინოთ და სხვა რამე ისეთი გითხრათ, მაგრამ სამწუხაროდ მე გვიან ოპოზიციაში გადავედი და ისე გამოვიდა რომ რაღაც ისე გამოვედით ჩვენ რომ დავუპირისპირდით мама თქვენს, მაგრამ აი დღევანდელი გადმოსახედი და მე არ ვიცი ეხლა გვიან შემოგიერთდი და ალბათ იქნებოდა ეს შეკითხვა. ოღონდ აი ეხლა ძალიან ბევრი რამე გაუფასორდა და ცოტა სხვანაირად ვუყურებთ ყველა, მაგრამ აი თქვენი გადმოსახედიდან თვლით თუ არა რომ საქართველო მზად იყო იმ პერიოდში საქართველოს დამოუკიდებლობისთვის? თვითონ საქართველო იცით შეიძლება მზად არისო. ეხლაც კი ჩვენ ხო გითხარით, ეხლაც კი გაგვიჭირდება ჩვენ რომ დავიცვათ ჩვენი დამოუკიდებლობა და ჩვენი სუვერენულობა რუსეთის პირისპირ. ჩვენ მარტო ამას ვერ შევძლებთ. მაგრამ შეიძლება დადგეს ისეთი დრო რომ შევძლოთ. ჩვენ იმდენად განვითარდეთ და იმდენად წინ წავიდეთ რომ ეს შევდოთ. ამ წუთში მე ვფიქრობ რომ ზად არ ამ წუთშიც კი არა ვარ ჩვენ ზად ამისთვის, მაგრამ ეს იმას არნიშნავს რომ ჩვენ ნაბიჯი არ გადავდგეთ. ჩვენ ის ნაბიჯი უნდა გადაგვედგა ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ უნიკალური შესაძლებლობა იყო რომელიც ისტორიამ შემოგთავაზა და ჩვენ ამ რისკზე წავედით და მე ვფიქრობ რომ დღემდე უკვე 30 წელიწადია ასე თუ ისე მეტნაკლები წარმატებით მოვაღწიეთ. ევანდელ დღემდე. ამდენად ის მაინც გამართლებული იყო, მიუხედავად იმისა, რომ მზად არ ვიყავით, მაგრამ ასე ბოლომდე შეიძლება მზად არც ვიყოთ.
მართ არ ებრძანდებით და აი თუ კი თუ არ შეგაწუხეთ ცოტას გავაგრძელებ მაპატიეთ სხვა საღარვაცლი ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ იცით რა არის მე მესმის რომ აი შორი გადასახედიდან ეხა თითქოს ვიღაცის გაკრიტიკება ვიღაცას რაღაც დააბრალო ეს ძალიან სამარცხინო იქნება და არც არავის არ ვაბრალებ მაგრამ აი მე მაგალითად ვთვლი რომ აი მაშინ ის რაც мама თქვენმა ამ საამაყო შვილმა საქართველოსი მერაბ კოსტავამ და დანარჩენმა სტუდენტებმა რაც გააკეთეს ეს იყო აი მართლაც აი თქვენი თქმის არ იყოს გეთაყვა უნიკალური შემთხვევა ერი გამოაფხიზლეს რომ ჩვენ იმ რეჟიმში აღარ გვეცხოვრა და აი უღრმესი მადლობა ამისთვის თქვენც და თქვენს ოჯახს იმიტომ რომ ეს იყო მართლაც ძალიან დიდი გამოსვლა აი ეს იყო დიდი ზვიადის და დიდი მერაბის დამსახურება და შემდეგი სტუდენტების და მე უკვე მოსახლეობაც ასე ვთქვათ ესე ეროვნული თვითშეგნების გაღვიძებას ამ დროისათვის ეს იყო აი მართლაც აი ძალიან დიდი ბრძოლის დასაწყისი მაგრამ აი სა რა ცუდია რომ ასეთი კრახი დამთავრდა და აი ასე სა ცუდად დამთავრდა და ამიტომ დამთავრდა რომ ჩვენ აღმოვხდით ერთი ერთზე რუსეთთან ერთი ერთზე ყოველგვარი ხარდამჭერის და დამხმარეს გარეშე ბატონო კონსტანტინე, თქვენ როგორ თვლით გეთაყვა? აი როგორც ლიტვამ გააკეთა მშვიდობიანად, აი მე მახსოვს იცოცხალი ჯაჭვი იმ პერიოდში. არა, თქვენ მშვიდობიანად ვაკეთებთ, მაგრამ ლიტვა არ დარჩა. ხო, ძალიან კარგად დავიწყეთ, მაგრამ აი სამწუხაროდ მე არ დატოვა დასავლეთმა. სამწუხაროდ დასავლეთში თვითონ იყო მაშინ პრობლემა. ისინი ძალიან მეტისმეტად დამოკიდებულნი იყვნენ გორბაჩოვზე, ელცინზე და რაღაცნაირად მათ დაუშვეს ეს შეცდომა. სამწუხაროდ. ჩვენს რაღაც ჩვენს ლიტვურ გზას ჩვენ ფაქტობრივად ლიტვური გზა ავირჩიეთ. როდესაც ჩვენ არ წავედით ეროვნული კონგრესის გზით, ჩვენ ავირჩიეთ ლიტვური გზა. არა, ტერიტორიული საკითხიც იყო ევროპაშია ლიტვა და ლატვა. რა თქმა უნდა და იგივე ლანდსბერგისი ამას აღიარებს რომ საქართველოს გამსვლელად გამსახურდია საქართველოს სწორედ ლიტვური გზით წამოვიდა და ბალტიური გზით წამოვიდაო. ამას პირდაპირ ამბობს და. ნუ ახლა რა თქმა უნდა ლიტვა და ბალტიისპირეთი სუსხანაირად იყო. ახლა დღეს უკვე ჩვენ ვახცევთ, ნუ უნდა მივახციოთ იმას, რომ ჩვენც ასე განგვიხილოს დასავლეთმა. და ჩემთვის კარგი სიმპტომია ის რომ ევროკავშირი ცდილობს ამ ზომამდე ჩაერთოს მოლაპარაკებების პროცესში და მოახდინოს მოდერაცია, მოახდინოს მედიაცია, ჯერ ფასილიტაცია, შემდეგ მედიაცია პროცესში, იმიტომ რომ ისინი ხედავენ რომ ჩვენი ძალებით შესაძლოა ვერ გავუმკლავდეთ გამოწვევებს. სამწუხაროა მართ არ იბრძანდები. ო, მაგრამ აი რა ვქნათ, ესია, ეს არის რეალობა და შეიძლება არის რეალობა. შეიძლება მივიდეთ იმ წერტილამდე, რომ გაუმკლავდეთ. ეს ამას ნუ ვიტყვით. შეიძლება მივიდეთ, მაგრამ როცა მივალთ, მერე ვისაუბრებთ. ჩვენ გვკლავს ის, რომ არაერთიანები ვართ და თანაც. ეგ არის, მე არ მინდა რომ პირიქით, მე ის კი არ მინდა რომ რაღაც პესიმიზმი დავამკვიდრო. პირიქით, მე მინდა რომ თქვა რომ ეს ჩვენი მინუსია, მაგრამ ეს ჩვენ შეგვიძლია დავძლიოთ. ჩვენ ყველას ერთად შეგვიძლია რომ დავძლიოთ ეს. შევძლებთ, ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც საკითხებზე, სტრატეგიულ საკითხებზე შევთანხმდეთ. მთელი საზოგადოება შევთანხმდეთ, რომ არ გავიმეოროთ ის რაც მოხდა. მართალია, კი, მართალია. და სანანებლად არ გადაიქცეს მე. რა თქმა უნდა, ეს უნდა მოვახერხოთ ჩვენ და ჩვენ ამის ძალა შეგვწევს. უბრალოდ უნდა მოვინდომოთ. ამის ძალაც შეგვწევს და პოტენციალიც. კი, მაგრამ აბა რო ვარ ვაკეთებთ ეს არის. უნდა გავაკეთოთ, ხო და არ არის. მე შემეკნება თუ შეიძლება ერთი შეკითხვა მოგესალმებით. პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენი ასეთი საინტერესო ლექციისთვის. მე შეუერთდები იმ ადამიანებს, ვინც ულოცავს დღეს, როგორც თქვენ ასევე ზოგადად სახელმწიფოს ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს. თქვენ მიმოიხილეთ როგორ ესმოდა და როგორ წარმოდგენა ჰქონდა მას ზოგადად პროდასალურებაზე რა იყო და რა არ იყო იგი, ასევე ისაუბრეთ როგორი ახმა ჰქონდა მას ეროვნულების და მე მაინტერესებს როგორი იყო ზვიადისეული ქართველობის გაგება. აი ერთგვარად რო ჩამოვაყალიბოთ ეს, აი სრულყოფილი წარმოდგენა რო გქონდეს ამასთან დაკავშირებით. მადლობა. ქართველობის გაგება ყოველას გვახსოვს, შეიძლება მისი თქვა პირველი სიტყვა, რომელსაც მიტინგის დასაწყისში იტყოდა გეორგიანო. მისთვის ქართველი ეს იყო პირველ რიგში გეორგიანი, ანუ ერთისხრივ მებრძოლი სიკეთისა და ჭეშმარიტებისთვის, ისე როგორც იყო წინდა გიორგი.
ებრძოლი, რა თქმა უნდა, ქრისტიანობისთვის და მეორე მხრივ, ну, გეორგოს ამავე დროს მიწათ მოქმედიც არის, ის ვინც ის ერთგულია. აი ესეთი გაგება იყო. გეორგიანელი ბედგამსახურდიას გაგებაში ეს არ იყო მხოლოდ მიწის და სისხლის გამომხატველი, არამედ უპირველეს ყოვლისა სულის გამომხატველი ტერმინი იყო. სულიერების, სულის. ეს პირველ რიგში სულია, ეს პირველ რიგში გონიერება, აი აქედან იწყება ეს გეორგიანელობის განმარტება. ზოგადად გეორგიანული იყო ქართული კულტურა, ქართული ცივილიზაცია, საქართველოს ისტორიაშიც აზდებს მის ისტორიას ეს გეორგიანელობა. და ეს ფათაშორის თუ გადახდა სახის მეტყველება იქნება საქართველოს სულიერი მისია ყველგან ნახავთ ჩვენ ამ ბრძოლას გეორგიანელობაზე. ეს არის სწორედ მისი გაგებით ქართველობა. ეს არის ამავე დროს არა მარტო ეთნიკური არ არის, ეს ზეეთნიკური გაგება არის. იგი აერთიანებს ყველას, ვისიც საქართველოს აღზარდა მოყვასის და ჭეშმარიტების სიყვარულის გრძნობა. რეალურად ის ყველა ერის ადამიანს ეხება, ვის თავის თავს და თავის ბედისწერას საქართველოს დაუკავშირებს. დაკვირდით, ის გეორგიანელი ხდება, ყველა ის ადამიანი. აი ესეთი გაგება ჰქონდა მას ქართველობის და საქართველოს. გასაგებია, დიდი მადლობა. მოგესალმებით ბატონო კონსტანტინე, მართლაც ჩვენთვის ასეთ დიალოგში თქვენი ხილვა პირველად მოხდა. უღმეს მადლობას გიხდით, ძალიან მიხარია. და როგორც ჩემმა მეგობრებმა აღნიშნეს, მეც შევერთები ამ დიდ დღის მოლოცვას და გეთანხმებით იმაში, რომ ის დღე, როდესაც მოხდა სახელმწიფო გადატრიალება, შემდგომ უკვე სვიადის საქმე გამოძიებული უნდა იყოს და ის მოღალატე ქართველები, რომელმაც გააკეთეს ეს, საფლავებში გასამართლებული უნდა იყვნენ, რადგანაც ყველაფერს მისი სახელი უნდა დაერქვას. და თქვენ ანუ ქონდეს და თუ არა იმის იმედი, რომ შემდგომში გიხილოთ პოლიტიკაში? ნახოთ, ვერ ვიტყვი წინასწარ, ნახოთ. მე თუ იქნებით, მე თქვენთანა ვარ სულით და დაგულით. მადლობა. გაიხარეთ. მოგესალმებით, ბატონო კონსტანტინე. კითხვა არ მაქვს, უბრალოდ მინდა მადლობა გადაგიხადოთ დღევანდელი ლექციისთვის. ჩვენთვისაც ძალიან სასიხარულოა თქვენთან შეხვედრა და გაცნობა. როგორც უკვე აღნიშნეს და ყველა მთელმა საქართველომ ვიცით, რომ დღეს ბატონო ზედ გამსახურდია საბადების დღე და მინდა მოგილოცოთ ის თქვენ, ისევე როგორც მთელ საქართველოს ეს დღე. და მინდა გითხრათ, რომ რაც ბატონმა ზედ გამსახურდია საქართველოს დამოუკიდებლობისთვის გააკეთა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ამოდროულად ძალიან პასუხისგებელი, ანუ მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასეა, რა თქმა უნდა. ეს ესეთი მოგესალმებით. რომელიც იქნება მოგესალმებით ბატონო კონსტანტინე, უერთდები მეც მოლოცვებს, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი პატივი ვიღა პირველ რიგში შეხვედრა თქვენთან, რა თქმა უნდა, და მე მიმაჩნია ასეთი რაღაცა. მოგესალმებით ბატონ ნინო, თქვენც მიმაჩნია ასეთ რაღაცა, რომ ჩვენ მაშინ მივაგებთ პატივს ბატონ ზვიადს, როდესაც ჩვენი სახელმწიფო გამოხატოს პოლიტიკურ ნებას და ჩვენ აუცილებლად ასე ვთქვათ, გამოვიძიებთ მის საქმეს. მაშინ მივაგებთ პატივს. იახტია. ჩვენ აი ჩვენი სტუდენტები, ჩვენ მეგობრები, ვინც ვართ და მომავალი იურისტები თუნდაც, ან არა იურისტები, გვაქვს ვალდებულება, რომ ეს საქმე მივიყვანოთ ბოლომდე. ნამდვილად, გეთანხმებით. ძალიან კარგია, რომ ახალგაზრდობა ასე ფიქრობს. ბატონო კონსტანტინე, დიდი ბოდიში გეთაყვა და მაპატიეთ ყველა.
ძალიან ვაქტიურობ, არ გაცდით მაპატიეთ. ბატონო კონსტანტინე, მე მესმის ახლა გეთაყვა, ძალიან ძნელია, რა მნიშვნელობა აქვს ბარიკადის მომხარეს ვიდექით. თავარია რომ საქართველო გვიყვარდა და ძალიან ცუდია ის რაც მოხდა სამწუხაროდ, ძალიან ძნელია, მაგრამ ცრისკმა მინდა. უნდა დავძლიოთ. რაიმე დეტალები, შედეგები უნდა დავძლიოთ ჩვენ. ერთობლივად მართალია, გეთაყვა და ნამდვილად აი კარგად თქვა, არ ვიცი ვინ საუბრობდა, მაპატიეთ, აი ზუსტად ჩემ წინ გამოდიოდა, მე მგონი რომ ძალიან კარგად თქვა, რომ ყველაფერს თავისი ადგილი უნდა კონდეს, თავისი სახელიო და აუცილებლად უნდა გაირკვეს. აი თუნდაც რაიმე დეტალები, აი რაღაცა არაფერია ცნობილი მამას გამოძიების შესახებ. აი რა როგორ არ არის მე ჩვენ არა ჩვენთვისაც არის ცნობილი შეიძლება რომ ითქვას ეს საჯაროდ, რატომაც არა. და ერქვას ყველაფერს თავის. არა, როგორ არა, ჩვენ პარლამენტში, როდესაც ხელმძღვანელობ დროებით კომისია. მახსოვს თქვენ როგორ აქტიურობთ. ჩვენ ეგნათ არის გამოცემული, შეგიძლიათ გაეცნოთ ამ წიგს, ეს არის არტანუჯის გამომცემლობა. ერ გამსახურდია საქმე, თუ არ ვწდები ბიბლუსის ქსელში დღესაც იყიდება და შეიძლება ამ წიგს და იქ ძალიან ბევრი რამ. ეს არის ფაქტურად გზამკვლევი მაგ საქმეში. გზამკვლევია ეს. როუდმეპია ერთგვარი, ნუ რაღაცნაირი გზამკვლევი არის. პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვანი დეტალი არის გასახული. რა თქმა უნდა, საქმე იმის მერე საკმაოდ გაიზარდა, ანუ მაშინ მე როდესაც გადაკვალიფიცირდა, მთავარი ეგ არის კონკრეტულად. გადაკვალიფიცირდა, რა თქმა უნდა, და მე როდესაც მან თავი არ მოიკლა, ის მოკლეს. ხო, მამაზე აქცი. კვლელობაზე გადაკვალიფიცირდა. რა თქმა უნდა და რაც თავარია, ჩვენ როდესაც ვიყავით თავარ პროკურატურაში, მუშაობდით მაშინ. პარლამენტ, როგორც პარლამენტარები. მაშინ ეგ საქმე იყო 9 ტომეული და ეხლა ის არის უკვე 18 ტომეული. და ჩვენ მივიღეთ საკონსტიტუციო სასამართლოსთან უკვე პრაქტიკულად იმის უფლება საქმე გადავიღოთ და მთლიანად გამოვიტანოთ. Ну, შემდეგი ნაბიჯი ეს იქნება უკვე რა თქმა უნდა სტრასბურგში წაღება ამ საქმეს. და ამის შესახებ ჩვენ საზოგადოებას შევატყობინებ. ძალიან კარგი. დიახ. თუ შეიძლება ერთი შეკითხვა. დიახ, დიახ, გისმენთ. ბატონო კონსტანტინე, მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს. მოგესალმებით. ერთი შეკითხვა ძალიან მაინტერესებს ბატონი ზვიადის აზრი და თვითონ როგორ უპირდებოდა და როგორ ფიქრობდა ამ ქართველური ენების განვითარებას სვანურის, მეგრულის, ლაზურის რა დამოკიდებულება ჰქონდა თვითონ პირადად. დიდი მადლობა. ეს მისი დამოკიდებულება ახლა ის იყო რომ ეს ენები რა თქმა უნდა უნდა დაიკარგოს. უნდა დაიკარგოს და ჩვენი საუნჯია ეს ენები. ეს არის საერთო ქართველური საუნჯე. რომელიც უნდა იქნეს შესწავლილი და რა თქმა უნდა, არ უნდა დაიკარგოს, მაგრამ დაიკოს შენახული. მადლობთ. საქართველოა ქართული ენა არის, მთავარი ახლა სახელმწიფო ენა ეს არის, კულტურის ენა, რა ქვია, ასე ვთქვათ, ძირითადი ენა, რომლითაც საქართველოს მოსახლეობა ურთიერთობს, ეს არის. მაგრამ რა თქმა უნდა, მნიშვნელობა აქვს ამ საერთო ქართველური საუნჯის გადარჩენასაც და შენახვას. მადლობთ, მადლობთ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამდენ დღეს, მადლობთ. ასევე. მადლობთ. მე მგონი აღარ არის შეკითხები, კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება. ია, საბაბიო. გამარჯობათ ბატონო კონსტანტინე. გამარჯობა. მე კონკრეტულად თქვენ შეეხეთ ანუ გამოძიების საკითხს. თქვენი გადასახედიდან ანუ არსებობს თუ არა პოლიტიკური ნება იმისა, რომ ეს საკითხი საბოლოოდ მისულიყო დასასრულისკენ და სიმართლე ყველას გაგვეგო. თუ რა მოხდა იმ გადაკუმართ დრამს. დიახ, დიახ. ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ არ არის პოლიტიკური ნება, არის. მაგრამ არის რაღაც ფაქტორები, რომელიც ააფერხებენ ამას და ეს იცით რა ფაქტორებია? ზოგადად სახელმწიფოში კრიზისი არ დამთავრდა ბოლო ორი წელიწადია, თორე საქამდე ალბათ უკვე გამოძიებული იქნებოდა. კრიზისია. და ამ კრიზისს ყველა ჩვენგანი ყოველდღიურად ხედავთ, არა? აი, აქ მე იმიტომ გავუსი ამას ხაზე ბატონო კონსტანტინე, რომ მე ვაკვირდები, ვინც არის ხელისუფლებაში. უბრალოდ მოქმედებს საქმის გამოძიებაზე. აი, დამიჯერეთ თუ ეს არის ჩემი გამოცდილება. დიახ, იმიტომ გითხარით, რომ მე პირადად ვაკვირდები ახლა ვინც არის თუ ვინც იყო ამ პერიოდებში ხელისუფლებაში, ყველა ეს პიროვნებები ისეა თუ ასეა დაკავშირებულია იმ
თუნშევარნაძის რეჟიმთან და აქედან გამომდინარე თქვი ეს არსებობს თუ არა მათი პოლიტიკური ნება, რომ ეს საქმე წასულიყო წინ და ჩვენ მართლა გაგვეგო ჭეშმარიტის სიმართლე თუ რა დაემართა ზვიად გამსახურდიას და მაგრამ ყოველივე თუკა შეიძლება იყოს დაკავშირებული შევარნაძის რეჟიმთან, მაგრამ ხა კაც თუ პირადად ეს არ ეხება, რატო უნდა კონდეს მას რამე წინააღმდეგობა კაცმა რომ თქვას? აი ესე რომ აი ძალიან გულახდიოთ რომ დავსვათ შეკითხვა. შეიძლება მას ნამდვილად არ კონდეს არანაირი პრობლემა და მხარიც დაუჭიროს იმას, რომ საქმე იქნეს გამოძიება. ის პირადად და არ არის ჩარეული ამაში და რატო ექნება რაღაც წინააღმდეგობა? მე ვერ ხვდები. ანუ ფიქრობ რომ ამ ხრივ არ არის პრობლემა, მაგრამ იცით რა, აი ვინ არიან ძალოვანს ბლოკში დარჩენილები იმ დროიდან, ეს უკვე ცალკე საკითხია, ეს მე არ ვიცი. ანუ არიან თუ არა ადამიანები, ვინც უშუალოდ დევნაში იყვნენ ჩართულები. რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს ამის სურვილი არ ექნებათ. ამაზე შემიძლია თავი დავდოთ, ორი ხა. პოლიტიკურად წინაამდეგი თუ იყო, ეს არაფერს არ ნიშნავს. გასაგებია. კონსტანტინე გამარჯობა. დიახ, დიახ. მე მაქვს ხო, ჯერ პირველ რიგში გიოცავთ ყველას ბატონის ზვიადის დაბადების დღეს, ყველას ვულოცავ ამას განურჩევლად იმისა, რა თუ ზოგადად რა მოსაზრების არის და ვფიქრობ, რომ ეს არის ეპოქალური ადამიანი და ეს დიდ ეპოქებში ერთხელ თუ შეიძლება რომ ასე ვთქვათ, კონდეს ამის საშუალება, რომ 100 ადამიანი იყოს ერში. ესეთი შეკითხვა მაქვს, თქვენ აღნიშნეთ აი ზოგადად ევროპელობა და ევროპული კურსთან დაკავშირებით პოლიტიკაში ევროპული დასავლური ორიენტაცია, დიახ, ევროპული ორიენტაცია და იქვე აღნიშნეთ და ბატონი ზვიადის აზრიც იყო ეს, რომ ეს არ უნდა იყოს ქართული იდენტობის დაკარგვის ხარჯზე. ასაკურველი არც ერთ შემთხვევაში. დიახ, აი ძალიან ისეთი საკითხია აქტუალური და ძალიან რთულია ზოგადად ბალანსის პოვნა. სად იკარგება ჩვენი ქართული იდენტობა და რა უნდა იყოს, მოკლედ ეს შეკითხვა მაქვს ზოგადად თქვენთან, თქვენი აზრით. რა უნდა იყოს ორიენტირი იმისა, რომ ჩვენ თან არ დავკარგოთ ეს დასავლური ვექტორი და თან ამავდროულად შევინარჩუნოთ ჩვენი იდენტობა და არ დავრჩეთ, ანუ არ შეგვეშალოს მოკლედ და არ დავრჩეთ წარსულში. წავიდეთ წინ, ვიაროთ დასავლური კურსით, მაგრამ ნუ რაღაცა დაბალანსებულად, სად არის ეს ბალანსი თქვენი აზრით? ეს ბალანსი არის რასაკვირველია ცოდნაში, პირველ რიგში ცოდნაში, რა არის დასავლურობა, რა არის ქართველობა, რა არის ჭეშმარიტი ჯანსაღი გაგებით ეროვნულობა, რა არის მათ შორის შეხების წერტილები. მაგალითად, ჩვენ რა ვიღოთ ქვეყანა ასეთი იაპონია რა. გასაოცარია მაგალითად როგორ არის იაპონიაში პროგრესი და ტრადიციონალიზმი და კონსერვატიზმი ერთმანეთთან დაკავშირებული. აი მე პირადად ძალიან მომწონს ეს მაგალითი. საქართველოს შეედლო ამ გზით ევლო. რომ ჩვენ მაგრამ როგორ არის იცით, რომ რასაკვირველია ხა ის საკითხის ასე დაყენება, რომ ჩემთვის დასავლურობა მხოლოდ ტექნოლოგიებია და მეტი არაფერი, ესეც არასწორია. ჩემი აზრით დასავლურობა რა თქმა უნდა ამაზე მეტი, ეს არის სოციალური პოლიტიკური სისტემები, როგორც მან განაცხადა თავის ინტერვიუში, ეკონომიკური სისტემები, რომელთა შესწავლაც აუცილებელია და რაღაცნაირად გასაანალიზებელია, როგორ შეხებაში არიან ისინი ქართულ სინამდვილესთან, ქართულ რეალობასთან. ანუ ეს არის ალბათ ორიენტირიც აქ უნდა ვნახოთ. დიდი მადლობა. რასაკვირველია, ხო, მეცნიერულობა, მეცნიერული მეთოდიკა, მეთოდოლოგიით შესწავლა ამ ყველაფრისა. და არა დაუშვათ მხოლოდ ემოციური რაღაც ზედაპირული ზერელე მიდგომა. ხა არიან ადამიანები, ვისთვისაც საერთოდ უცხოა რა ეს დასავლეთიც, არ იციან მათ დასავლეთი, მათ დასავლეთი იციან NGO-ს, არასამთავრობო, არის ესეთი ტიპი ადამიანის, homo NGO-შნიკუს. მე არ გულისხმობ homo NGO-შნიკუსებს, რომლებსაც დასავლეთიც ძალიან გუნდოვანია. მათ მხოლოდ რაღაცა კონფერენციების დონეზე იციან დასავლეთი და ერთ-ორ ადამიანთან ურთიერთობის დონეზე.
სამკრი მათ არანაირი სიღრმისეული შესწავლა არ უწარმოებიათ. რა თქმა უნდა, ასეთი რამ ჩვენთვის მიუღებელია და მიუღებელი იქნებოდა ზვიად გამსახურდიათ ისაც. ერთი კითხვა მაქვს თუ შეიძლება. ანუ რამდენადაც თქვენთვის ცნობილია რა დამოკიდებულებაში იქნებოდა დღევანდელ მოვლენებთან დაკავშირებით? ეს საერთოდ რა არის? ამ დღეს ძვიად გამსახურდია რომ ცოცხალი იქნებ ყოფილიყო, ალბათ ბევრი რამ დღევანდელი მოვლენებიდან არ მოხდებოდა ისე როგორც ახლა ხდება. ხაში არის და ეს უკვე მე მგონი პასუხი არის. დი თორემ ცხადია მოსაწონი არაფერი არ ხდება იმაში რომ საზოგადოება პოლარიზებულია დაპირისპირება ეს ნამდვილად მას არ გაახარებდა ეს ამბავი ზოგადად მას ახარებდა ის რომ საქართველო გამდა ნაბიჯებს წინ იყო კონსოლიდაცია მერე რასაკვირველია სიტუაცია შეიცვალა და ის შეიცვალა იმის გამო რომ მეზობელმა სახელმწიფომ გვიმტყუდა მეზობელმა სახელმწიფომ რუსეთის ფედერაცია რომელზეც ძვირად გამსახურია თავიდან რაღაც გარკვეულ იმედებს ამყარებდა მას მეგობრობა აკავშირებდა ბორის ელცინთან რომ რუსეთის სახელმწიფომ რაღაცნაირად გადაიბარა საბჭოთა კავშირის ფუნქციები და რა თქმა უნდა ეს გახდა აუტანელი და გაუსაძლისი ჩვენთვის. დემდე გაუსაძლისი. და ძალიან ნეგატიურად მოქმედებს შიდა ქართულ სიტუაციაზე. ანუ შიდა ქართული სიტუაცია იძაბება ამის გამო. თუ შეიძლება ერთ-ორი სიტუაცია მინდა ჩემს მადლობა და აზრი დავაფიქსირო თუ შეიძლება. პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან დიდი პატივია ჩემთვის ახლა ამ ლექციაზე და თქვენთან ერთად ამ საუბარში ხობნა. კითხვა არ მაქვს, უბრალოდ მინდა მადლობა გადაიქხადოთ და მოგილოცოთ. ბატონო ზვიადის განზრად გამსახურდიას დღეს არა მხოლოდ მის ოჯახს წევს, არამედ ამით მინდა მოვლოცო მთელ საქართველოს მოსახლეობას. მის შრომა და მის საქმეები დაუვიცხარი ფაქტებია საქართველოს ისტორიაში. ეს ჩემი პირადი აზრია. ძალიან დიდი პატივს ვწევ, ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ლექციის. დაიხარეთ. გამარჯობათ. მონი ყველაზე დიდი შეფასება იყო რა არაქართველისაგან ეს ძალიან. არაქართველი არა, ეს ჯავით საქართველოელი კოკო მასე. საქართველოელი, საქართველოელია. ე ჩვენ არა, კი, მაგრამ მე უბრალოდ გადა ამითი ჯავით რამე შევრაცხობა მივაყენე პირიქით. მოგესალმებით, ძმაო, ძალიან კარგი სიტყვა თქვი და მიამაყება რომ აი არაქართულმაც ასეთი კარგი შეფასება მისცა კარტოს ოჯახს. როგორც აი რუსთა შორის ერთი რამ რუსეთს კარგი აქვს. ნახეთ, აი რუსეთი მე ვამბობ რომ რუსეთი ძალიან წინ არის რაღაც საკითხებში და ჩვენ რაღაცები მათგანაც შეიძლება ვისწავლოთ. აი მათ აქვს ესეთი ტერმინი რუსკის ნაცვლად მათ შექმნეს ახლა ტერმინი რასიანინ. რასიანინ აი ზუსტად ასევე მე ვაწარმოე ტერმინი ქართველი და საქართველოელი. საქართველოელი ვართ ყველანი. რა თქმა უნდა. საქართველოელები ვართ ჩვენ, ვართ საქართველოელი. ამას წინათ კალბატონი ინა კუროჩკინასთან ვიყავი ინტერვიუზე. ეს კალბატონი თბილისშია დაბადებული გაზრდილი. მე ვუთხარი ინა რუსულად იყო ინტერვიუ. თქვენ ხართ საქართველოელი, ვი გრუზიანკა, მე ვუთხარი ვინი გრუზინკა, ნო ვი გრუზიანკა. ძალიან გაეცინა სხვათა შორის კი ნამდვილად ასე აღარ არის მე მგონი შეკითხები მეც ვიტყვით შეიძლება ურის მოთქვით კიდევ არა ეს ბატონო მოგესალმებით პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ დღევანდელი შეხვედრისთვის და უერთდები მეც მოწვას ნამდვილად ეროვნული დღესასწაულია მე მაინტერესებს თქვენი თქვენი სუბიექტური აზრი. აი ბატონი პრეზიდენტის ბოლო სიცოცხლეები ვიცით და რაც განვითარდა მოვლენები და ვიცით რომ რაც მოხდა ყველაფერი მაგრამ რომ გვითხრათ აი რაც შეეძლო გააკეთებინა და არ გააკეთა სიტუაციაზე თქვათ თავის სათავისოთ რომ მდგომარეობა გამოესწორებინა პოლიტიკურად რომ ამაზე რო გვითხრათ ზუსტად ვიცით კი ბატონო ვიცით როგორი რაღაცა არის, იცით რომ თუ მაგალითად ის დათანხმდებოდა იმას რომ იგი ასე ვთქვათ, ხელს აწერს ერთისხრივ დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობაში შესვლაზე,
ან მანამდე გორბაჩოვს თუ მოუწერდა ხელს. ხო, იმაზე რა ქვია. მაშინ რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირი არ დაინგრეოდა. საქართველო იქნებოდა ერთ-ერთი რესპუბლიკა. ზოგადად, გორბაჩოვს ჰქონდა ასეთი გეგმა, რომ საქართველოს შეენარჩუნებისათვის საბჭოთა კავშირი უნდა გარდაქმნილიყო ახალ ფედერაციად. როგორც ევრაზიის მოდელი. ხო, ესეთი რა ახალი ფედერაცია იქნებოდა და ეს იქნებოდა ერთი ქვეყანა, ანუ დასავლეთი ჩვენ არ ცნობდა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა. დასავლეთი არ ცნობდა ცალკე სუბიექტებს, დასავლეთი კვლავ ცნობდა ამ ერთიან სივრცეს. მაგ შემთხვევაში ზუსტად მოსახურდია მასში ხელისუფლებაში დარჩებოდა. ანუ მას შეიძლება ბიჯი გადაეცა, მაგრამ არ გადაეცა ბიჯი. ფარს ხალი დაუჭირა საქართველოს დამოუკიდებლობა. აი ეს. თუკი ის ამაზე წავიდოდა, რა თქმა უნდა, ეს ოპოზიცია უფრო ან სპანაირად მოიქცეოდა, ან რასაკვირველად თუ დაუპირისპირდებოდა, მაშინ იგი სამხედრო ძალით აღდგა. მაშინ იგი ჩაახშობდა სამხედრო ძალით. მაგრამ ნეთ გამსახურდიას მაქვს ჩართული ვიღაცას და ამიტომ არ ისმის. ეხლა თუ ისმის? კი ისმის. ეხლა ისმის. ხო, ანუ გავაგრძელებ რა. იმ შემთხვევაში თუ ზუსტად გამსახურდია ან ნოვოგარიოს ხელშეკრულებას მოაწერდა ხელს, ან თქვა დსთ-ს ხელშეკრულებას მოაწერდა, რა თქმა უნდა, მას უკვე რუსეთისგან მიეცემოდა სულ სხვა მხარდაჭერა, რა და იგი ოპოზიცია რომც გამოსულიყო ქუჩაში, იგი ჩაახშობდა ამ ოპოზიციურ გამოსვლებს. მაგრამ ზუსტად გამსახურდიას ერთი რამ აქვს ნათქვამი. მე ვარ პრეზიდენტი, მე ამირჩიეს პრეზიდენტად, მე ჯალათი არა ვარ და ვერ გამოვდგები ჯალათას. ანუ მან არ ჯალათობაზე თქვა უარი. მან უარი თქვა, რომ ქართველებს დაეხრიდათ ქართველები ქუჩაში. მან უარი თქვა, რომ ქართული სახელმწიფოს დაეპატიმრებინა ათასობით ადამიანი და მოეწყო მათთვის როგორც პუტჩისტებისთვის პროცესები. უარი თქვა, ნუ ჯერ ერთი მასიური დეზერტირება მოხდა მის გადატრიალების დროს. უამრავი ესე თქვა 14 სამელი მეტაური გაეთიშა ბრძოლას ან გადავიდა მოწინააღმდეგის ფარეზე. ჯერ ერთი. მაგრამ მოაეთეთ სიტუაცია ძალიან დრამატული რაღაცები მოხდა და ზუსტად გამსახურდია, მე ვფიქრობ, რომ თვითონ დამოუკიდებლად ვერაფერს ვერ გააკეთებდა. ერთადერთი გზა ვიმეორებ ის იყო რუსეთი, ისევ რუსეთში დაბრუნება ან შესვლა ან რუსეთთან ასოცირება, როდესაც იგი რუსული ჯარის დახმარებით რუსულ ჯარს გამოიყენებდა ისევ აჯანყებული ქართველების წინააღმდეგ. ამას ზუსტად გამსახურდია არ გააკეთებდა, არა. გამორიცხულია ეს ამბავი. მან თქვა, მე ჯალათი არა ვარ, მე ვერ ვიქნები ჯალათი. მით უმეტეს იმ ადამიანების ჯალათი, რომლებიც ჩემთან ერთად იბრძოდნენ მიტინგებზე და მანიფესტაციებზე, რომლებსაც აბსოლუტურად აერიათ ქუა გონება, რომლებიც აბსოლუტურად გაუმრუდდათ ყოველგვარი ორიენტაცია, როგორც მორალური, ისე პოლიტიკური. მეტი რა გითხრათ? აი ამაზე მეც მე ვერ ვიტყვი. მან ვერ არ გადადგა ეს ნაბიჯი რა. აი ასე იქნება ეს ისტორიაში. შეიძლება ვიღაცამ ეს შეცდომად ჩათვალოს. ვიღაცამ ეს ჩათვალოს ღირსებად და გმირობად. მე ისტორიის ასე ვთქვათ, განსაჯაზებ ვტოვებ ამ საკითხს და დაისტორიამ განსაჯოს რამდენად სწორი იყო იგი. კიდევ ერთი შეკითხვა ბატონ კონსტანტინე, თუ შეიძლება. დიახ. გუშინ უსმენდი, აი ეპოქალური ინტერვიუა ბატონ ზვიადის 10 დეკემბერს არის მიცემული 1991 წელს ფურმას ოტის მიმართ. დიახ, ფურმას ოტთან, დიახ. ცნობილი ინტერვიუა ეპოქალური. იქ ბატონი ზვიადი აღნიშნავს მის შესახებ თვითონ პიროვნების შესახებ, ანუ დისიდენტ გამსახურდია და პრეზიდენტ გამსახურდია შორის განსხვავებებზე არის საუბარი. მე მაინტერესებს თქვენ რა განსხვავებას ხედავდით, როგორც აი შვილი მამას მიმართ დისიდენტ გამსახურდიას და პრეზიდენტ გამსახურდიას. და გიმართ, რომ დიდ განსხვავებას მე ძალიან დიდს და არსებიც მაინც ვერ ხედავ, იმიტომ რომ მან ესეთი რამ თქვა ერთხელ თვითონ სხვა გერმანულ გაზეთთან თქვა. მე ამირჩიეს პრეზიდენტად, მაგრამ მე დავრჩი დისიდენტი. რატომ? რატომ დავრჩი? იმიტომ რომ იმპერია იგივე რჩებოდა, კრემლი იგივე რჩებოდა. ჯარი, რუსული არმია და სპეცსამსახური იგივე რჩებოდა. ჩაგვრა იგივენაირი რჩებოდა. მე როგორც პრეზიდენტი იძულებული ვიყავი ამ ყველაფრისთვის წინააღმდეგობა გამეწია. აი ამიტომ
გავს ჩემი დისიდენტური და საპრეზიდენტო მოღვაწეობა ერთმანეთს. აი ამიტომ გავს. თუ რასაკვირველია ისევ და ისევ ვიტყვი რომ ის გადადგავდა ასეთ ნაბიჯს, რაც წეღან მოგახსენებ. რასაკვირველია იქ სხვა სიტუაცია იქნებოდა, მაგრამ მაშინ ეს ზვიად გამსახურდი არ იქნებოდა. მაშინ ის სხვა ადამიანი იქნებოდა. აი ჩვენ უნდა შევხედოთ თუ გვინდა გავიგოთ მისი ასე ვთქვათ პიროვნების თავისებურება, როდესაც აი ძიმე სიტუაცია ის აი აწარმოვიდგინოთ სიტუაცია გროზნოში 1993 წლის სექტემბრის შუა რიცხვებია. როდესაც დგება საკითხი საქართველოსი დაბრუნებაზე. რატომ? იმიტომ რომ სამეგრელოში არის შეკრებილი უზენაესი საბჭო, რომელმაც დაადგინა რომ და დაბრუნდეს და გარკვეული რაოდენობა ადამიანების არიან, რომლებიც ჩაერთვენ აფხაზეთის ომშიც, იქ რაღაცა ვთქვათ, გარკვეული თავისუფლების ზონაა შექმნილი. ზვიად გამსახურდია ზეუბნება ჯოხარ დუდაევი, ხო, რომ მე რამდენთანაც მაქვს ინფორმაცია, თუ კი შენ დაბრუნდები საქართველოში, რუსეთი ამას არ დაუშვებს, ის ჩაერთვება მთელი ძალებით. ამიტომ მე მიზანშეწონილად ეს არ მიმაჩნია, მაგრამ ზვიად გამსახურდია პასუხობს. სოხუმი არის დაცემის ფაქტიურად წინ. მე არ შემიძლია რომ დავჭი აქ, ანუ იმ შემთხვევაში თუ მე ამ ნაბიჯს არ გადავდგა, ჩემი ხალხი მე ჩამთვლის მოღალატეთ და მშიშრა. დიახ, ამბობს ჯოხარ დუდაევი, მას არ სურდა თავისი ხალხის თვალში დარჩენილიყო მოღალატე და მშიშარა. ეს ერთი. მეორეჯერ, როდესაც ზუგდიდი უკვე აიღო ადმირალი ბალტინის ჯარმა, თქვენ იცით რომ შევარდნაც ხელშეწყობა მოიწვია ადმირალი ბალტინი თავისი სამხედრო ძალით და შეეთ გამსახურდიას მოუწია აფხაზეთში გადასვლა. იგი პუშბების ოჯახში მოინახულეს აფხაზეთმა მახალჩინოსნებმა და რუსმა გენერლებმა, სადაც მათ შესთავაზეს: ჩვენ აფხაზეთი ვცნობთ თქვენ ლეგიტიმურ პრეზიდენტად. თქვენი დამხობა არალეგიტიმურია, ამიტომ ჯერ გვცანით დამოუკიდებლად აფხაზეთი, შემდეგ ჩვენ მოვაწეროთ ხელშეკრულება კონფედერაციაზე, ან დამოუკიდებლობა საქართველოს და დამოუკიდებლობა აფხაზებმა, თქვენთან და მე ჩვენ დაგეხმარებით დაბრუნდეთ თბილისში. ეს შეუძლებელია, პასუხობ ზუსტად გამსახურდია. ანუ მე არ ვარ მზად რომ ასეთი ნაბიჯი გადავდგა აფხაზეთი ცნო დამოუკიდებლად. და იგულისხმება რომ თუ რამის დახმარება გსურთ და როგორც საქართველოს ნაწილს, კი ბატონო, მაგრამ თუ არა, თუ თქვენ საქართველოს თავი ნაწილად თავი არ მიგაჩნიათ, რა თქმა უნდა, მე თქვენს დახმარებას არც მივიღებთ. ეს ამას ნიშნავს, ხო? იცით თქვენ რა გელოდება სამეგრელოში დაბრუნების შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ვიცი პასუხობს იქ. ეს ჩემი ბედია. ანუ ასეთ დროს ხედავთ როგორ გადაწყვეტილებას იღებს. ის გადაწყვეტილებას, რომელიც არ არის საქართველოს საზიანოდ. მის საზიანოდ არის, პირადად მის საზიანოდ. საქართველოს საზიანო გადაწყვეტილებას იგი ხელს არ მოაწევთ. აი ეს უნდა გავითვალისწინოთ იმ დროს, როდესაც იგი უმძიმესი ვითარებების პირისპირ აღმოჩნდა. ეს იყო 1991-12 წლების მიჯნაზე, როდესაც სახელმწიფო გადატრიალება იქნა დაწყებული, სხვათა შორის იგივე რუსეთის ლოჯისტიკური, სპეცსამსახურული და სამხედრო მხარდაჭერით. როდესაც იყო აფხაზეთის დაცემა ასევე რუსეთის უშუალო ჩართულობით და როდესაც უკვე მიმდინარეობდა დაიწყო ზვიად გამსახურდიას დევნა. აი ყველა ამ ჯერზე თუ ჩვენ წარმოვიდგენთ თუ როგორ მოიქცა იგი, როგორ ნაბიჯი გადადგა, აი აქედან უკვე უფრო მეტად აღდგება ჩვენს თვალწინ მისი როგორც პოლიტიკოსის და მოღვაწის პორტრეტი. თუ შეიძლება ბატონო კონსტანტინე შეკითხოს და გისურვებთ. დიახ, ისმენთ. პირველ რიგში დიდი მადლობა საინტერესო საუბრებისთვის, ძალიან სასიამოვნო და მიყვარს ხოლმე ახლის ისტორიის ასე ვთქვათ კვლევა, მიუხედავად ახალგაზრდა ასაკისა და ძალიან საინტერესო უშუალოდ თქვენი თვალით დანახული, როგორც პირველი პრეზიდენტის შვილის თვალით დანახული და არა მარტო შემდგომ წლები გავიდა და ბევრმა რამე უკეთეთ თქვენს და ქართულმა ხალხმაც დაინახა და აი თქვენ საუბრობთ რუსეთის როლზე ამ შემთხვევაში, უფრო მართვადი ქაოსის დოქტრინა რაც ქონდათ მაშინ შემუშავებული და ძირითადად მასთანაც უფრო აწყობდათ, რაც უფრო მეტად იქნებოდა ქაოსი საქართველოში და ბატონი ზვიადის დაბრუნება ამ ქაოსს
კიდევ უფრო მეტად გაზრდა, რადგან დაპირისპირება წარმოიშობოდა ორბანაკ შორის, რომელიც იყო ხუნტისტები და მეორე კანონიერი ხელისუფლება, რომელიც არსებობდა. და ასევე კითხვა მე დავწერე ჩატშიც, რომ რომელიც შეხება უფრო 9 აპრილს. ანუ თქვენ ხო არცვით, რომ თავიდან დაწყებული საპროტესტო მუხტი უფრო მეტად ჩანსაღად შენარჩუნებოდა, რომ დარჩენილიყო უფრო აფხაზეთის თემასთან პროტესტში და ასევე პარალელურად ეროვნული გათავისუფლების მოთხოვნით, საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით, რაც თავარია და იყო იქვე გამოყენებული სლოგანები ძირს რუსეთის დამპალი იმპერია და ასე შემდეგ, რაც უფრო მეტად ანტირუსულ განწყობაში გადაიზარდა, რამაც ის სავალო შედეგი მოგვიტანა რუსული ისტებლიშმენტისგან, რაც საქართველოს დაჟას მოასწავებდა და მეორე შეკითხვასაც დაგისვამთ, აქ რადგან საშუალება მაქვს, ანუ 2 სექტემბრის მიტინგის დარბევა. რასთან იყო ეს დაკავშირებული და თუ არა რომ აი ბატონზვიაც მაშინ რაღაც სადავეები გაექცა მარტვისადავეები ხელი და როცა ეს მიტინგი დაიბა, რამაც უფრო ესკალაცია მიცა კონფლიქტ შემდგომ განვითარებაში. მოგახსენებთ, პირველი ეს რაც შეეხება 9 აპრილის ლოზუნგებს, იცით, მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის ჭაობში გადასვლას ნამდვილად ჯაჯობებდა ცენტრთან დაპირისპირება. Ну, хара რუს ხალხთან, ან რუსეთის კულტურასთან, ან რუსეთის, ასე ვთქვათ, რუსეთთან როგორც ასეთ. არამედ საბჭოთა იმპერიის ცენტრთან დაპირისპირება. იმიტომ რომ ეთნო კონფლიქტში გადასვლა ეს იყო სწორედ ის რაც სურდა იმპერიას. ეთნიკური კონფლიქტი აფხაზეთში. ამიტომ იყო რომ თან დააკვირდით, თქვენ საბჭოთა იმპერიას უწოდებთ იმპერიას, ჩვენ ვამბობდით რომ საბჭო ჩვენ არასოდეს არ შევსულვართ საბჭოთა კავშირში, არამედ საბჭოთა კავშირი შემოვიდა აქ და დაგვიპყრო და შენ ამ ყველაფრის მიუხედავად საბჭოთა იმპერიის ცენტრს, ანუ კრემლის ადმინისტრაციას თხოვს რომ დასაჯო ვიღაც პაჩულია და ვიღაც არძიმბა და ვიღაც ოზგანი, ანუ ვიღაც თავგასული სეპარატისტები დასაჯოს ისევ კრემლმა, ანუ ამას თხოვ. ეს არ არის ადეკვატური, იცით? სულ ადეკვატური არ არის ჩემი აზრით. ამიტომ ეს მოთხოვნები მოიხსნა. ის რაც ნამდვილად ეთნოკონფლიქტის ჭაობში გადაიყვანდა ყველაფერს და დატოვებდა აი ამ დონეზე, რომ თითქოს ქართველები და აფხაზები იბრძვიან ერთმანეთთან. ეს იყო, რა თქმა უნდა, მოსკოვის იმპერიის ძირითადი მიზანი, რომ წარმოეჩინა მსოფლიოსთვის, რომ აქ ხალხების დაპირისპირება, ეს ეთნოკონფლიქტია და მეტი არავითარი პოლიტიკური კონფლიქტი ეს არ არის. ეს 9 აპრილი იყო მცდელობა, რომ პოლიტიკური კონფლიქტი გადასულიყო პოლიტიკურ ჭრილში. ნუ რასაკვირველია, ახლა ჩვენ ნამდვილად ვერ ვიფიქრებდით, რომ ესენი ასე სასტიკად დაგვარბევდნენ. ვიცოდით, რომ ახლა ცემდნენ, მაგრამ ის რომ ახლა მომწამლელ გაზებს გამოიყენებდნენ, ამას ჩვენ ვერც ერთი მონაწილე მიტინგისა ვერ დაუშვებდით. არ ვიცოდით, სხვათა შორის სადღაც 11 საათამდე ჩვენ არც ვიცოდით, რომ აქ დიდი მსხვერპლი იყო. ნამდვილად არ ვიცოდით. ახლა ეს რაც შეეხება 9 აპრილს, ხო? ანუ აქ იყო ალი ალტერნატივა, ერთი ეთნოკონფლიქტი და დარჩენა ამ ეთნოკონფლიქტის დონეზე, როდესაც ითხოვ ფაჩულიას ოზგანის ან ის რა ქვია ვიღაცის ბაჟბას დასჯას და მეორე, როდესაც აყენებ უპრეცედენტო ლოზუნგს საქართველოს დამოუკიდებლობაზე. ახლა ის რომ ვიღაცა მიკმიაკრა ის ძირს დამპალ იმპერია რა, თუ რუსეთის დამპალ იმპერია, ეს რა თქმა უნდა ეს იყო კერძო პირების თვითშემოქმედება. კერძო პირების თვითშემოქმედება იყო. ახლა რაც შეეხება მეორე კითხვას, რაც შეეხება 2 სექტემბრის, ეს უკვე სულ სხვა თემა არის, 2 სექტემბრის მიტინგი. 2 სექტემბრის მიტინგი ეს დააკვირდით როდის არის. როდესაც საქართველოში ჩამოვიდა ამერიკის კონგრესის დელეგაცია დანა რორაბაკერის ხელმძღვანელობით და ამ კომისიის ამოცანა იყო შეესწავლა საქართველოში ადამიანის უფლებათა მდგომარეობა. მანამდე ოპოზიცია მუდმივად, ამ დესტრუქციული ოპოზიცია მუდმივად ავრცელებდა ხმებს ყველგან, რომ საქართველოში ირღვევა როგორც ადამიანთა უფლებები, ისე ეთნიკური უმცირესობების უფლებები ირღვევა. თითქოს საქართველოს ხელისუფლება არ უღებს ამ უფლებებს. პრაქტიკულად საქმე ისე ქონდათ, რომ ძალიან ბევრ გაზეთში, მსოფლიოში იწერებოდა გაუგონარი რაღაცეები. აი, საქმჭებოდა შტაბისტილება, რა თქმა უნდა, კრემლის პროპაგანდა იყო ამ ყველაფრის დირიჟორი და ძირითადი, ასე ვთქვათ, ცენტრი. ის ავრცელებდა ამ ყველაფერს, რომ აი რუსთაველზე პირდაპირ კოცონებია დანთებული, ზიად გამსახურდია და მინისტრები მიმჯდარან ამ კოცონებთან, ბრაწავენ არაქართველებს და პირდაპირ მიირთმევენ. ანუ ეთნიკურ უმცირესობებს მიირთმევენ, პირდაპირ წვადებს ამზადებენ რა მათ.
აი ეს იყო. ეხა როდესაც ესეთი რაღაცა თქვა მოვიდა იქ გარკვეული ესე ვთქვა ეროვნული დემოკრატიული პარტიის გარკვეული კონტინგენტი, მათ დაიწყეს ქვების სროლა იქ მოსული პოლიციის სპეცრაზმის წინააღმდეგ და ამის შემდეგ პოლიციის სპეცრაზმა გაისროლა ჰაერში და ასე ვთქვა გამოიყენეს ხელკეტები. რა თქმა უნდა ამ თვითონ ამ მიტინგის ამოცანა იყო სწორედ ამ პროვოკაციით ჩვენება დასავლეთისთვის იმისა, რომ საქართველოში ირღვევა ადამიანთა უფლებები. გასაკვირველია, იქ სპეცრაზმის მოსვლა იყო ძალიან მძიმე პოლიტიკური შეცდომა, რომელიც პრეზიდენტმა წესით არ უნდა მიიღო. პრეზიდენტი ვერ მიიღებდა ასეთ გადაწყვეტებას. ეს არის მიღებული შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ, არა რომ რაღაცნაირად იქვია სიახლოვეს განათავსა რაზმი, მაგრამ რა თქმა უნდა მათ ეთყობა ისინი არელოდნენ, რომ ასეთი პროვოკაცია იქნებოდა. და პარირება იყო სწორედ შეცდომა, ასეთი ტიპის პარირება. ჩემი აზრით ის სპეცრაზმი ჯობდა რომ იქიდან გაერიდებინათ და მაშინ რა თქმა უნდა უფრო რვილად ჩაივლიდა ეს ყველაფერი. მაგრამ როდესაც სპეცრაზმი დაესხა მომიტინგებს, აი მაშინ მოხდა სწორედ ის, რაც უნდა და მოწინააღმდეგეს ფაქტიურად დანა რორაბაკერს აჩვენეს, რომ აი ნახეთ როგორ ხდება მიტინგის დარბევა. ჩემი აზრით აი აქ არის მომხდარი შეცდომა. გასაკვირველია, პრეზიდენტი ამას, ნუ მე მგონი ვერ გააკონტროლებდა. ის უკვე ფაქტის წინაშე დადგა. ფაქტის წინაშე დადგა და ნუ განთავისუფლეს მაშინ ალეკო მიხაბერიძე, ქალაქის სამართლოს უფროსი პოლიციის, მაგრამ ჩემი აზრით ახლა მე ჩემ პირადად ჩემი აზრია, რა ვიცი, კარგი იქნებოდა რომ დილარ ხაბულიანიც განთავისუფლდეს. ანუ შინაგან საქმეთა მინისტრი. იმიტომ რომ ამ კაცმა ფაქტიურად არაფერი არ გააკეთა სახელმწიფო გადატრიალების დროს. მისი როლი იყო სრულიად ასე ვთქვათ არაფრის მქონე და გამოთიშული პროცესებიდან. ის და მისი მოადგილე რომან გვენცაძე ორივენი გაეთიშნენ პროცესებს. არა და წარმოიდგინეთ, ეს ორივე იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ხო, თავარი ფიგურები. როგორც გამნიშნელობა ჰქონდა ზედ გამსახურდიასთვის მას ერთგული ეყოლებოდა თქვა განათლების მინისტრი და კულტურის მინისტრი. რა მნიშვნელობა ჰქონდა? არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა. მას ერთგული უნდა ყოლოდა თავდაცვის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი და უშიშროების მინისტრი. მხოლოდ მაგ შემთხვევაში გადარჩებოდა იგი. კულტურის მინისტრი, განათლების მინისტრი და ეკონომიკის მინისტრის ერთგულებით იგი ვერ გადარჩებოდა. აი ეს არის ჩემი პასუხი ამ შეკითხვაზე. თუ რა მოხდა? დავამატებ პასუხს. დავამატებ ამაზე პასუხს. ისმის ჩემი ხმა? ხო, აქ იცით რა იყო 2 სექტემბერს? სხვათაშორის მილიცია ექცეოდა ძალიან სიზუსტით პირველ შემთხვევაში, სანამ ეს კეცნაზე გამოჩდებოდა, მე იქ ვიყავი და ძალიან ეროვნული დემოკრატიული პარტიის წევრებით აი ეს ორგანიზებული არ იქნებოდა 2 სექტემბერი, იქნებოდა 7 სექტემბერი. მზადდებოდა ეს, მომწიფებული იყო ეს. რა თქმა უნდა, გეთახმებით. 2 სექტემბერი თუ არ იქნებოდა, 7 იქნებოდა. მაგაში აბსოლუტურად გეთახმებით. პრეზიდენტმა გაკვირვებაც კი გამოხატა მაშინ, რომ რა მოხდა იქ, მას ეს აბსოლუტურად პროვოცირებულად მოუწყვეს. არა, ეს იყო რა თქმა უნდა პროვოკაცია, ამაზე ეჭვი არ არის დღეს უკვე. ისტორიკოსმაც ვინ დაწერა ამ ამბებს? საქართველოს რესპუბლიკაში დაიბეჭდა მაშინ ბატონ ზვიადთან ინტერვიუ 5 სექტემბერს 91 წელს. ეს თვითონ ბატონი ზვიადი უსმევს შეკითხვას ჟურნალისტს, რომ აი თქვენ ვითხარითო 2 სექტემბრის მოვლენებით ყველაზე მეტად ვინ დაზარალდაო? სვიად გამსახურდიას დიაბაზონის კაცი, როგორც აი არ ვიცი დაუშვებდა, რომ ეს მომხდარი იყო. არა, რა თქმა, მაგრამ ნუ თვითონ 2 სექტემბრის აქცია ისო პრეზიდენტის წინააღმდეგ იყო მიმართული. რა თქმა უნდა და გამოჩნდა კიდეც გადატრიალების დროს იმპოვერბილიციის როლი, ხო, როგორ ითამაშა და პოლიციამ კარგად იმოქმედა, მაგრამ სპეცრაზმის პოლიციის ეს ორი სხვადასხვა რამ არის. ძალიან კარგად, მე იქ ვიყავი 2 სექტემბერს და ვიცი, უბრალოდ რომ მოვიდა სპეცნაზი, თვითონაც გაუკვირდა იმ ალეკო მიხაბერიძესაც, რო იცოდეთ. რა უნდა, ალეკო კი არისო, მე ჩემი აზრით ალეკო უნდა დარჩენილიყო იმ თანამდებობაზე და უნდა წასულიყო ხაბულია. კი, ასე იყო ზუსტად.
ანუ თქვენი აზრით ბატონო კონსტანტინე, ბატონო ანუ ედპ-ის ლიდერების და ზოგადად ედპ იყო მაშინ თხო მთავარი ოპოზიციური ძალა და რა იყო ძირითადი მთავარი მოტივი მაინც რომ აი პიროვნული ამბიცია ხო არ ასე ვთქვათ ქაჩავდა იმ იდეას აი კონგრესის იდეას უფრო მეტად პიროვნული ამბიცია ხო არ ქონდა გიაჭანტურია ზვიადთან მრდებაში ორი ძალა იყო რეალურად და ამან განაპირობა შემდეგ და ხო არ თვლით რომ აი ეს შეცდომა მას მოუბრუნდა 94 წლის 3 დეკემბერს მიჩით რა პიროვნული ამბიციაც იყო მე ვიცნობდი გიაჭანტურიას ახლოს და მას ნამდვილად ჰქონდა პიროვნული ამბიცია მაგრამ ნუ კარგი მოდით ჩაუთვალოთ რომ პოლიტიკოსია და გააქვს რა ეს ამბიცია მაგრამ მიჩით რა გონიერ პოლიტიკოს ამ ამბიციების მენეჯმენტი და მართვა უნდა შეეძლოს ეს ერთი მეორე გონიერი პოლიტიკოსი რაღაცნაირად უნდა ერკვეოდეს სიტუაციებში, როდესაც იგი მზად უნდა იყოს, რომ რაღაც საკითხებში, ხო, სასიცოცხლო ერის და სახელმწიფო სასიცოცხლო ინტერესების სახელით გვერდშიც უნდა დაუდგეს. ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში, იცით, გარდა იმისა, რომ მას რთული ხასიათი ჰქონდა, აქ იყვნენ სხვა ადამიანებიც, მე არ მინდა აქ ახსნა ფრჩხილების, რომლებიც, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულად მუშაობდნენ და მე ისევ და ისევ გიმეორებთ რომ რუსეთს აქვს ძალიან ძლიერი რესურსი რომ ჩვენ შორის გააღვივოს დაპირისპირება. როგორც ჩანს აქაც იყვნენ ადამიანები რომლებიც საოც ნუ ეს რესურსი მუშაობდა რა რომ ეს დაპირისპირება გაღვივებულიყო ბიაჭანტურიასა და ხელისუფლებას შორის. აი რაღაცნაირად პირდაპირ ხედავ როგორ ხედავდი როგორ ხდებოდა ამის გაღვივება. რაცვლად იმისა რომ ცეცხლზე ნავთი ეს წყალი დასხმულიყო ცეცხლზე ნავთი ისხმებოდა. ეს რა თქმა უნდა ძალიან საზიანო იყო მაშინდელი ქართული სახელმწიფოსთვის და ზოგადად ჩვენი სიტუაციისთვის, ჩვენი მდგომარეობისთვის. რა თქმა უნდა გიას დაუბრუნდა ეს ყველაფერი სამწუხაროდ, ძალიან წვება გული გიაზე რომ ასე მოხდა. აი რაღაცნაირად ნამდვილად გასანანი. ბატონო კონსტანტინე, მოგესალმებით. ძალიან დიდი დრო, ასე ვთქვათ, მოგვიწვენთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. თუნდაც მომცემს ერთი კითხვითაც შეგაწუხებთ. ძალიან აქტიურ რეჟიმში არაერთ პროექტში მონაწილეობ, როგორც იურისტი, როგორც არაიურისტი, და უბრალოდ სტუდენტი ამ სმენელი. და ერთ-ერთ, ნუ არ დავასახელებ ფონდს და ორგანიზაციას, ერთ-ერთ პროექტში, რომელიც უბრალოდ ეხებოდა ამ აფხაზეთის თემატიკას, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ დევნილი აფხაზეთიდან, ძალიან აქტიურ რეჟიმში მიდიოდა იმ ნარატივის გაღვივება მსმენელებში და სტუდენტებში და ასევე მათ მიერ ორგანიზებულ საჯარო ლექციებსაც ხშირად ვესწრებოდი ერთი პერიოდი, რომ აი სწორედ ბატონის ზვიადის მიერმა, ზვიადის ასე ვთქვათ, გამოსვლებმა და მისმა ნაბიჯებმა ხელი შეუწყო და ერთგვარად ასე ვთქვათ, ნავთი დაასხა იმას, რომ აი აფხაზები გამოიყვნენ ქართველებს და დაიწყო ეს დაპირისპირება და აი თუ პირდაპირ არა მესე მკვეთრად აი რაღაცა შეფარულად და არა პირდაპირ აი სტუდენტებმა რო თქვან თვითონ რო აი იცით რა ის დია ბატონის ზვიადის ბრალი იყო ერთგვარად აი ეს დაპირისპირება აი აქამდე მიყავთ აი ესეთი აი საბოლოო ჯამში მჩება შთაბეჭდილება რომ ახალ თაობაში ძალიან ხშირად აღვივებენ აი ამ არასწორად ინტერპრეტირებულ ისტორიიდან გამომდინარე აი ამ იმას ნეგატიურ დამოკიდებულებას მოგახს უფრო მეორესაც აღვივებენ აი გაგიკვირდება მეორეს რო გვია გამსახურდია აფხაზები დაასვა თავზე ქართველებს ნახეთ ხო ამასაც აღვივებენ და იმასაც ახვევე ისე იგი უნამუსობას მართლა ზღვარი არ აქვს უბრალოდ აქ ანუ ისინი ერთის მხრივ ამბობენ რომ ზუსტად გამსახურდია შექმნა აპარტეიდული კანონი აფხაზეთში რაშუაში აპარტეიდი არის რომ ერთმანეთგან დააშორიშორო ესე არ არის ეგ არ არის ყო აპარტეიდი და ზუსტად გამსახურდია შექმნა ალექსიძესთან ერთად გამსახურდი ალექსიძის კანონი 26-58 სადაც დაშორება კი არ ხდებოდა. პირიქით ერთიანი არჩევნები კეთდებოდა და დათანხმდნენ ამაზე აფხაზური მხარე დათანხმდა. ფაქტურად მათ აღიარეს ჩვენი სახელმწიფო, აღიარეს ჩვენი სიმბოლიკა. ხდებოდა უფლებამოსილება. ხო, რა თქმა უნდა, გადაწილდა პრეზიდენტი უნდა ყოფილიყო აფხაზი, ნუ ეს დროებითი ის იყო, რა თქმა უნდა, ეს სუ არ იქნებოდა, მაგრამ დროებითი იყო რა, ამან რეალურად სამშვიდობო პროცესი დაიწყო. შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ზუსტად გამსახურდია სამშვიდობო პოლიტიკა აფხაზეთში და ამის დანახვის ნაცვლად იგივე თქვენს მიერ ნახსენები ადამიანები
როცა ჭირდებათ, იტყვია რომ არა, თანხოვითო აფხაზების კონფლიქტის აკიდება უნდათ მისთვის და თან ამბობენ რომ თან აფხაზები დაასვა თავზე ქართულებს. ანუ რეალურად გამოიყვამოყავთ ისე რომ ზვიად გამსახურდი აფხაზების ხარზე გადავიდეთ. ეს მით თქვენ სადამდე მიდიან. ანუ ეს რაც შეეხება აფხაზეთში სიტუაციას 1991 წლის ივლის-ოქტომბერში, ხო, როდესაც რეალურად რაღაცა სამშვიდო პროცესის მაგვარი იქ დაიზრა. და ერთიანი არჩევნები ჩატარდა, პრემიერი ქართველი, აფხაზი პრეზიდენტი, შინაგან საქმეთა მინისტრი ქართველი და ვეტო თბილისში პრეზიდენტს. იმ შემთხვევაში ქართველებმა ვერ მოილაპარაკეს პრემიერ-მინისტრის კანდიდატურაზე, მაშინ აფხაზეთში დაჭამეს იქ ერთმანეთი პარლამენტის თანხმობა. ო და მერე ესე იგი ლაპარაკი იყო იმაზე, რომ თუ აფხაზეთის საქმეებში საქართველოს არ ჩაერევა, მათ სრული ავტონომია აქვთ, მაგრამ თუ ის დააპირებს გამოეყოს, პრეზიდენტს რჩება ვეტოს უფლება თბილისში. ანუ ეს იყო ამ კანონის არსი და ამ სამშვიდობო პროცესის არსი, რომელიც თვითონ აფხაზებმაც დადებითად მიიღეს. ეხლა რაც შეეხება მარამდე სიტუაციებს, ეხლა ერთხან ამათ აქვთ ესეთი აფრიალებული აქვთ ეს ერთი გამოსვლა, სადაც ის ამბობს, რომ აფხაზი ერი არ არსებობს. მეგობრებო, მე ერთი რამე მინდა გითხრათ. აფხაზი ერი სახელმწიფო, როგორც nation არ არსებობს, დაიმახსოვრეთ. არსებობს აფხაზი ხალხი, რომელსაც აქვს ენა, თვითმყოფადი კულტურა და ავტონომია. არ არსებობს აფხაზი nation. თუ შენ აღიარებ აფხაზ nation-ს, შენ ფაქტურად ახდენ საქართველოს დეზინტეგრაცია. საქართველოში არის ერთი ერი, ეს არის ერი სახელმწიფო, ეს არის nation, საქართველოელი. აი რაც წეღან ჯავითთან დაკავშირებით ითქვა, ეს არის საქართველოელი ხალხი. და ეს არის nation, ერი სახელმწიფო. აფხაზი ერი სახელმწიფო არ არსებობს. აფხაზური nation-ი და ოსი nation-ი საქართველოში არ არის და არ იქნება. არასოდეს არ იქნება. იქნება ოსი ხალხი, კი ბატონო, რომელიც გაცილებით უფრო მეტი ცხოვრობს დანარჩენ საქართველოში, ვიდრე იმ ავტონომიის ტერიტორიაზე და ძალიან კარგად ცხოვრობს, მე ვთვლი, და უნდა ცხოვრობდეს კარგად. და უნდა კონდეს იგივე უფლებები და უნდა არიან ჩვენი ნათესავები, მეგობრები და ასე შემდეგ. არავინ მათ არ ერჩის. იმ შემთხვევაში თუ მოითხოთ ოსურ ენას ისწავლიან და ხაბიძგინას გამოაცხობენ თუ რასაც იზავენ, ხო? არა, აკრამაზე. ავტონომიის ფარგლებში. რა თქმა უნდა და იგივე ითქმის აფხაზებზე, კაცო, ეს არის ავტონომია და არის, ასე ვთქვათ, ხალხი, აფხაზი ხალხი. კი ბატონო, თვითმყოფადი კულტურით და ენით. მაგრამ ის რა ქვია, როცა მათ უნდათ შექმნან აფხაზეთი ერი სახელმწიფო, ამაზე ზუიად გამსახურდიან თვა კი ბატონო, მაშინ შექმნან ჩრდილოეთ კავკასიაში, ხო? თუ ესე უნდათ, ნუ ხა. ამაზე კი არ არის ლაპარაკი, რა. საქართველოს ტერიტორიაზე სხვა ქვეყნის ერი სახელმწიფო ვერ შეიქმნება. ანუ ამის აღიარება არ მოხდება და რა შუაშია ახლა აქ ამისთვის რაღაც ეს არის ისევ და ისევ კრემლის რუსული нараტივი, სადაც ესე იგი მას ბრალაძდებენ ეთნიკურ ნაციონალიზმს. სხვათაშორის ამას წინათ ქალბატონი ელჩი იყო ერთი, რომელიც გადადგა ევროკავშირის ელჩი, ქალბატონი საბანაძე, მას დაუწერია წიგნი ბასკურ და ქართულ ნაციონალიზმებზე და ეს ქალბატონი ამბობს, რომ აიო მიხეილ სააკაშვილამდეო საქართველოსი ყველაფერი ეთნიკურ ნაციონალიზმზე იდგაო და მარტო ქართული წარმოშობის ადამიანებს ჰქონდათო ნამდვილი უფლებები, სხვა ყველა უფლებო იყო. ნუ ეს რა თქმა უნდა არის მკნარი სისულელე. ერთი ზედ გამსახურდია შეხვდა არაერთ დიას, ისე თქვა, ნუ სხვადასხვა ასე თქვა, სათვის ნუ საზოგადოებებს, ნუ საზოგადოებები ხო არიან არა საქართველოში და უთხრა რომ ყველა მიიღებს მოქალაქეობას. როგორც ჩვეულებრივი საქართველოს მოქალაქე იქნებით, იგივე უფლებები გექნებათ, არავინ თქვენ უფლებებს არ დაამცირებს, ხო? ხომ იყო ეს? რელიგიურადაც. რასაკვირველი ეს პაპერი იყო, მაგრამ ამის თვალის გასწორება მათ არ სურთ, რამდენადაც ისინი ჯიუტათ იმეორებენ, ასე ვთქვათ, მოსკოვურ ნარატივებს და როდესაც ეთქვი, რომ თქვენ მოსკოვურ ნარატივებს იმეორებთ, რა თქმა უნდა, ისინი გადადიან აგრესიაზე და გადმოდიან იერიშზე. ერთადერთი ქვეყანა, სადაც ქურთული თეატრი იყო, ეს იყო საქართველოს. რა თქმა უნდა, ქურთული თეატრი და ზუიად გამსახურდიას ეზიდურ, ასე ვთქვათ, თემში ყავდა უზარმაზარი მომხრეების რაოდენობა სხვათაშორის. რატო ყავდა? უბრალოდ ამიტომ. უბრალოდ ამიტომ ყავდა. იგივე სიტყვი საქართველოს სომხურ თემში, სომხურენოვან თემში, აზერბაიჯანულენოვან თემში. ესენი ყველანი არიან საქართველოელები, ჩვენი თანამოქალაქეები.
ზუსტად აქეთ მიდიოდა საქმე ვერ გამსახურდია ხელისუფლებაში ყოფნის დროს. თუ თვით თუ არა რომ ან ლუსტრაციის კანონი უნდა მიღებულიყო მაშინვე როდესაც ხელისუფლება გამოაცხადა დამოკიდებულება რადგან აი ბატონ ზვიაც ხშირად ქონდა ესეთი მიმართები კრემლის აგენტი მათ შორის შევარდანაცაც ყოველს ნუ ბევრ ადამიანს მოსაუბრებს კრემლის აგენტი მართალი არა ხართ მართალი კრემლის აგენტს ყოველს იცით რა მე თუ შეხვალ თქვენ YouTube-ში ნახეთ ღირსების სასამართლო სადაც ჩემი ჩართვა არის და 12 წუთიანი ჩართვა მე კიტიერი ვოლტონის ციგნი მოვიშველიე, ეს არის სპეცსამსახურების სოფლიო აღიარებული პროფესორი და ექსპერტი საბჭოთა კგბ-ზე. იგი ყოფს სამ ნაწილად, ეს არის აგენტი ინფორმატორი, პირდაპირ შტატიანი, მეორე ეს არის გავლენის აგენტი და მესამე არის სასარგებლო იდიოტი. როდესაც ზუსტად გამსახურდია ალაპარაკობდა, ის ერთ-ერთ გულისხმობდა, ხა ესე თქვა დიფერენცირებას არ აკეთებდა. სამივე კატეგორია დამეთანხმეთ იყო მაშინ, იცით? და დღესაც არის. სასარგებლო თქონდა ეს ლუსტრაციის კანონი რო არა გვაქვს ეს პრობლემა. ესაც გამოჩნდა რო არის. სასარგებლო იდიოტი ვინ არის იცით რო იმას არანაირი მითითება არ ჭირდება. ის ისეაც აკეთებს. ფაქტობრივად ძალიან ბევრი არიან. სასარგებლო ეს ტერმინია, სასარგებლო იდიოტი ეს პირდაპირ ასია კიერი ვოლტონს. Useful idiot. აი პირდაპირ აი ამ სიტყვებით აქვს რომ ეს ტერმინია სპეცსამსახურების ადამიანი ვისაც თქმა არ უნდა. ის ისეაც გააკეთებს. ხოდა როგორ არის იცით რომ ლუსტრაცია მაშინ გუმბარიძემ და გორგოძემ მთელი არქივი უშიშროებისა გაიტანეს რუსეთში იმ 5000 ავტომატთან ერთად სხვათაშორის რომელიც იყო საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს განკარგულებაში 5000 ავტომატი წარმოგიდგენიათ და როგორ დაჭirdeboda არა საქართველოს მაშინ და რა თქმა უნდა მთელი არქივი სმოლენსკში წაიღეს ლუსტრაციას ჭირდებოდა კანონი, მაგრამ ეხლა იცით რა ზუსტად გამსახურდია 14 თვე იყო ხელისუფლებაში. მეტი არ ყოფილა ეს ხელისუფლებაში. ეხლა ლუსტრაციის კანონს ჭირდება მომზადება დღემდე ფაქტურად ერთხელ ჩვენ მოვამზადეთ ეს კანონი. ხო, როდესაც მე ვიყავი პარლამენტში, ეგრეთ წოდებული თორთლაძის კანონი, მაგრამ ამ კანონმა ვერ იმუშავა ფაქტია. ნუ რაღაც პირდაპირ გაგებით ეს ლუსტრაცია ამნაირად ვერ ხერხდება. ნუ არ ვიცი რაღაც სირთულეებთან არის დაკავშირებული. ზოგადად ეს უნდა მოხდეს ადრე თუ გვიან, მაგრამ აი პრობლემურია რა ეს ყველაფერი და კრემლის აგენტი ამ შემთხვევაში ის კი არ არის რომ ეხეს, ვინა თუ არა კაც პაგონები აკრია. ნუ შეიძლება არის ერთ-ერთი კატეგორია, ან გავლენის ქვეშ არის მოქცეული, ან გამოსადეგი სასარგებლო იდიოტია, ხო რა რაღაც შეიძლება ესეთი რამ იყოს და იცით რა, მე ისიც აღნიშნემ ჩემ გამოსვლაში რომ შეიძლება ახლა ზუსტად გამსახურდიასაც შეშლოდა ხო? ნუ, რა ვიცი, ახლა მისი გამონათქვამი ყოველთვის 100%-იანად კორექტული შეიძლება არ ყოფილიყო. რატომ იცით? ის ერთი კაცი იყო და ეს სისტემა იყო სისტემა. სისტემის წინაამდე მას რა სტაფი ყავდა მთელი იმეების, ექსპერტების და მსმევლების, რომლებსაც თქვათ მიუწვდებოდათ არქივებზე ხელი, თქვათ, თუ დასავლური სპეცსამსახურები ეტყოდნენ მას, რომ აი ბატონო ზვიაც ეს აგენტია, ეს ამ დროს დაავერბოკეს, ეს ამ დროს ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ასეთი რამე არ იქნებოდა, ხო? ამიტომაც ჩვენ ეს ყველაფერი რაღაცა ერთიან კონტექსტში უნდა გავიგოთ და არა ის, რომ ის საყვარელი გართობა იყო მისი, რომ ვიღაცისთვის თქვა შეურაცხყოფის მიყენების მიზნით დაეძახა კრემლის აგენტია. ეს ყველაფერი აი ასე ერთიან კომპლექსში, ერთიან რაღაც კონტექსტში უნდა გავიაზროთ და თვითონ სიტუაციის კონტექსტიდან გამომდინარე, რომელიც იმ მომენტში იყო შექმნილი. დავრთხო ძალიან დიდი მადლობა ბატონო კონსტანტინე. მე მგონჯობია რომ დასასრულისკენ წავიდეთ, უკვე საკმაოდ დიდი დრო დაგვითმეთ და მადლიერი ვართ, რა თქმა უნდა. მართლა მგონია რომ საუკუნის შეხვედრა და ლექცია გამოგვივიდა და არ ვიცი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით, რასაც ვაკეთებთ ეხლა ჩვენ ყველა ერთად, რომ ვეხმარებით ახალგაზრდებს მეტი შეიმოცნონ, მეტი გაიგონ წარსულზე და საკუთარი მომავალი შექმნან ესე. მადლობა კიდევ ერთხელ. აა გონი შემთხვევით მიკროფონი გამოგიტიშეთ მომიტე. შეიძლება კიდევ ერთი შეკითხვა? აი ეს ერთი და დავასრულოთ, მგონი ჯობია. ის მიხედავთ მაგას. ბატონ კონსტანტინე, აგერ ბატონი ზვიადის ლექსი მიდევს მაგიდაზე მესხეთისადმი. იახ. ეს ხომ ისეთი აი 86 წელს დაწერა ეგ ლექსი, როდესაც ვახტანგ გურგენიძესთან ერთად სახელმწიფო არქივის დირექტორთან ერთად იმოგზაურა მესხეთში. მესხეთში. აი ასეთი შეკითხვა მაქვს 88. და ალბათ მომავალ თაობასაც დაინტერესებს.
ახლა ლექსის შინაარზე არ მოყვები ძალიან ბევრ დროს საგვარცხოს. მინდა მისი დამოკიდებულება ლაზეთის და ტაოს მიმართ. მისი მომავალი ხედვა რომ მაგ ლექსში ძალიან კარგად ჩანს, რომ ეს ერთიანი კულტურული სივრცეა და ახლა ზოგადად ვიცით ის რომ ჩვენ ტერიტორიული პრეტენზიებიდან წაუყენოთ ჩვენ მეზობლებს ასეთ არარეალისტურ რაღაცას ვიად გამსახურდია როგორც პოლიტიკოსი ნამდვილად არიწოდა ეს გამოვრიცხოთ. არც უთქვამს, არც უთქვამს. არა და ეს ერთიანი კულტურული სივრცე იყო და რჩება რა თქმა უნდა და ის განუყოფელია ქართული ეროვნული ცნობიერებისთვის და საქართველოს ასე ვთქვათ ისტორიის გან და შეიძლება ითქვას ეს ქართული სახელმწიფოებრიობის აკვანი. შოთა საკვანი მადლიანი ვინაც არწია ქართულ როგორ ამბობ. იგი როგორ არ დიახ დიახ. და შორის გრიგოლ ხანძთელის სიტყვებიცა რომელიც მან თავის მოწაფეს ალუზია ამ ლექსში რაღაცნაირი ციტირებაც არის რომ ინა ჯვარცმული იყო, მარა დარ შეძრწუნდა. ანუ ეს იგივე სიტყვები, რაც გრიგოლ ხანძთელმა უთხრა თავის მოწაფეებს, როდესაც იგი სტოვებდა ამ ქვეყანას, რომ ნუ შეძრწუნდებიან ძმანო გულნი თქვენი, არა დაგაკლოთ ქრისტემან, არცა აწ, არცა მომავალთა საუბრი. ადლობთ, დიდი მადლობა. ადლობთ. ბატონო კონსტანტინე, დიდ მადლობას მოგახსენებ. მადლობთ. დღევანდელი ლექციისთვის გილოცავთ ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეს და სრულიად საქართველოს სულოცავ ამ დღეს. და კითხვა არ გამაჩნია, უბრალოდ ძალიან ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ. თქვენი ქო არის ღირსეული შთამომავალი ხართ და მინდა მთელი საქართველოს სახელით მადლობა გითხრათ იმ ღვაწლისთვის, რაც ზვიად გამსახურდია გააკეთა საქართველოსთვის. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა. დიდი პატივი იყო თქვენთან შეხვედრა. ბატონო კონსტანტინე, გიოცხათ მამის დაბადების დღეს. სამწუხაროა, რომ ეს ჩვენს საქართველოსში აღარ არის საცოცხალი და საქართველოსთვის არ იღწვის. თუმცა ის აუცილებლად ყოველთვის ჩვენს გვერდით, ჩვენს სულებში, იქნება ჩვენს გულებში ცოცხლებს. ძალიან დიდი მადლობა ამ შეხვედრისთვის. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აქვს შესაძლებლობა, რომ გისმინოთ და დავესწროთ თქვენს შეხვედრას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ ასევე. მადლობთ ასევე და კარგად ბრძანდებოდეთ საუბრებით. ბატონო კონსტანტინე, კიდევ ერთხელ მოგახსენებ. უდიდეს მადლობას. არც კი ვიცი, მადლობა როგორ გადაგიხადოთ. მინდა გამოჯანმრთელება უსურვო ბატონ ცოტნეს და ერთხელ და სამუდამოდ ვისურვებდი, რომ საქართველომ დააფასოს გამსახურდების გვარი და მოეპყრას ისე ამ ოჯახს და ამ მართლაც გასაფრთხილებელ გვარს, როგორც ეს მას შეეფერება. ჩვენ თავებს კი უსურვებდი ისეთ საქართველოს, როგორც საქართველოსაც იბრძო და ბატონ ზვიად გამსახურდა. უღმერთის მადლობა კიდევ ერთხელ და მომავალ შეხვედრამდე. კარგად ზანდებოდით. რა ხომ დის დაგემშვიდობებით.